დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით პირველი ეთერით. Ვიწყებთ საქმიან დილას. საკმაოდ საინტერესო ეთერი იქნება. ცხადია დღესაც ბედნიერი და წარმატებული უჩაბათი სრულად საქართველოს და მის საქმიან საზოგადოებას, რომელიც თვლის, რომ ყოველი მისი დღე უნდა დაიწყოს საქმიანად. მაშაზე, ოპეკის მინისტრთა კომიტეტის შეხვედრის მოოდინში ნავთობი 3%-ით არის გაიაფებული. ბრენტის ნავთობის ფასი $48-ზე ქვემოთ ბოლოს 13 ივლისს ჩამოვიდა. შავი ოქროს ფასი, მას კვლავ შავი ოქრო ჰქვია, საკმაოდ დაბალ ნიშნულზეა, თუმცა ამჯერად გადავწყვიტეთ Forbes-G-ს დახმარებით. საწვავის საცალო გაყიდვების ფასს გადავხედოთ და არა მხოლოდ საქართველოში. იქნებ ერთხელ და სამუდამოდ შეგვექმნას შთაბეჭდილება, რა ხდება ევროპის და არა მხოლოდ ევროპის ქვეყნებში საწვავის ფასთან დაკავშირებით. ევროპის ქვეყნებში ყველაზე ძვირი საწვავი იტალიაში, ნიდერლანდებსა და ნორვეგიაშია. წამოვიდა ჩვენი გრაფიკაც და აგერ ჩემო ბატონო. ამ ქვეყნებში საწვავის ფასი დაახლოებით 25-30%-ით აღემატება ევროპის სხვა ქვეყნების საშუალო ფასებს. კერძოდ, ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემებით ნორვეგიაში სუპერის ტიპის ბენზინის საშუალო ფასი შეადგენს 1,93 ევროს, რაც დღევანდელი კურსით დაახლოებით 5 ლარი და 11 თეთრია. პრემიუმის ტიპის ბენზინი შეადგენს 1 ევროსა და 62 ევროცენტს. დაახლოებით ეს გახლავთ ჩემო ბატონო 4 ლარი და 53 თეთრი. დიზელის საწვავი ღირს 1 евро და 59 ევროცენტი. ეს კი ჩვენს ეროვნულ ვალუტაზე 4 ლარი და 54 თეთრია. გადმოვინაცვლოთ ნიდერლანდებში სუპერის ტიპის ბენზინის საშუალო ფასი და ნიდერლანდები თუ არ ვწდები ჩვენს გრაფიკაში არის პირველ ადგილზე, ეხლა სრულად მთლიანად ნახავთ. კი ბატონო. არა, მაბატიეთ, ნორვეგია არის პირველზე, მეორეზე აი ნიდერლანდებია. ნიდერლანდებში სუპერის ტიპის ბენზინის საშუალო ფასი არის 1,69 ცხადია ევროში და ეს ლარებში არის 4,72. ანუ 4 ლარი და 72 თეთრი ღირს. ჰოლანდიაში ბენზინი პრემიუმი ღირს 4 ლარი და 59 თეთრი. დიზელის საწვავი ნიდერლანდებში ფასობს 1 евро და 27 ევროცენტი, რაც დაახლოებით არის 3 ლარი და 55 თეთრი. იტალიაში, რომელიც მესამე ადგილზეა, როგორც გითხარით, ეს სამი ქვეყანა, ნორვეგია, ნიდერლანდები და იტალია არის განსაკუთრებით ძვირი საწვავის კუთხით და ეხლა იტალიის ფასებს გადავხედოთ. სუპერის ტიპის ბენზინის ფასი არის 1 евро და 63 ევროცენტი, რაც დაახლოებით არის 4 ლარი და 55 თეთრი. პრემიუმის ტიპის ბენზინი იტალიაში ფასობს ჩვენს ვალუტაში 4 ლარი და 50 თეთრი, ეს არის 1 და 61 ევრო, ასე ვთქვათ, იქაურ და ადგილობრივ ევრო ვალუტაში. დიზელის საწვავი კი არც მეტი არც ნაკლები ევრო ნახევარი ღირს, რაც ჩვენი ეროვნული ვალუტით არის 4 ლარი და თითქმის 20 თეთრი. ყველაზე იაფი საწვავი არის რუსეთში. სუპერის ტიპის ბენზინის ფასი არის დაახლოებით 68 ევროცენტი. ეს არის ასევე დაახლოებით ცვალებადობის და მიხედვით ლარი და 90 ჩვენი ეროვნული ვალუტა. პრემიუმის ტიპის ფასი რუსეთში არის 60 ევრო, ანუ დაახლოებით ლარი და 68 თეთრი. დიზელის საწვავის ფასი არის დაახლოებით ლარ ნახევარი, ლარი და 56 თეთრის ფარგლებში. ცოტა მე გადმოვინაცვლოთ ახლა სხვა მეზობელ ქვეყნებთან მიმართებაში, რომ კიდევ ერთხელ და სამუდამოდ ეს ფობიები მოგვეხსნას, თუ რა ხდება და დავივიწყოთ ის რაღაცა გაუგებარი იმაში ცხოვრება, ვითომ სომხეთში, აზერბაიჯანში და იქ რა ღირს, აი რა ღირს სომხეთში, თუ გაინტერესებთ, აგერ ჩემო ბატონო. სომხეთში 1 ლიტრი სუპერი ტიპის ბენზინის საშუალო ფასი შეადგენს 75 ევროცენტს, რაც არის 2 ლარი და დაახლოებით 9 თეთრი. პრემიუმის ტიპის ბენზინი 72 ევროცენტს, ეს არის 2 ლარის ფარგლებში, ცვალებადია პლაცის და კურსის მიხედვით. დიზელის საწვავი კი დიზელის საწვავის ფასი სომხეთში არის აი კიდევ 65 ევროცენტი, რაც არის ლარებში ლარი და 80-82 თეთრი. აზერბაიჯანში სუპერის ტიპის ბენზინის ფასი არის 62 ევროცენტი. ეს არის დაახლოებით ლარი და 73 თეთრი. პრემიუმის ტიპის ბენზინი ფასობს 60 ევროცენტის ფარგლებში, ეს არის დაახლოებით ლარი და 65 თეთრი და დიზელის საწვავის ფასი აზერბაიჯანში არის 31 ევროცენტი, რაც არის დაახლოებით 87-90 თეთრი.
უკრაინა სუპერის ტიპის ბენზინის ფასი 86 ევრო ცენტი, რაც არის 2 ლარი და 40 თეთრი. პრემიუმი ბენზინი ასევე 82 ევრო ცენტი, 2 ლარის და 30 თეთრის ფარგლებში, დიზელის საწვავი უკრაინაში 74 ევრო ცენტის ფარგლებშია, რაც ასე ვთქვათ, ჩვენ რო გქონდეს ეს იგივე საწვავი, დაახლოებით იღებოდა 2 ლარის და 7 თეთრის, 10 თეთრის ფარგლებში. მოლდოვა, ასევე საინტერესოა მოლდოვას ფასები, სუპერის ტიპის ბენზინი 81 ევრო, ანუ 2 ლარი და 26 თეთრი, პრემიუმის ტიპის ბენზინი 78 ევრო, 2 ლარი და 18 თეთრი და დიზელი მოლდოვაში ღირს 67 ევრო ცენტი, რაც დაახლოებით არის ლარი და 90 თეთრის ფარგლებში. ესეთ თავდება ამ შემთხვევაში საწვავი ევროპის ქვეყნებში, მათ შორის ცხადია ჩვენ სამეზობლოშიც. ახლა რაც შეეხება საქართველოში საცალო ქსელს, ბრენდირებულ გასამართ სადგურებზე 1 ლიტრის საწვავის საშუალო ფასებმა შეადგინა სუპერის ტიპის ბენზინი 2 ლარი და 19-დან 2 ლარი და 30 თეთრამდე. პრემიუმი ტიპის ბენზინი მერყეობს 2 ლარი და 9 თეთრიდან 2 ლარსა და 18 თეთრ შორის. რეგულარის ტიპის ბენზინი არის ლარი და 90, ლარი და 99 თეთრიდან 2 ლარის და 7 თეთრის ფარგლებში. რაც შეეხება დიზელს, აქ რამდენიმე ასევე ნაირსახეობაა საქართველოში. კიდევ ერთხელ ვსაუბრობ ბრენდირებულ გაზგასამართ სადგურებზე, საწვავ გასამართ სადგურებზე. დიზელი L62, ლარი და 87-დან თითქმის 2 ლარამდე, ლარი და 99 თეთრის ფარგლებში და ევროდიზელი კი ფასობს საქართველოში ლარი და 90 თეთრის, 2 ლარის და 5 თეთრის ფარგლებში. ხოლო არაბრენდირებულ ავტოგასამართ სადგურებზე კი საწვავის ფასი ჩემს მიერ ჩამოთვლილზე დაახლოებით 5-10 თეთრით ნაკლებია ლიტრზე. ეს იყო მთელი აღწერილობა, ასე ვთქვათ, რა ხდება ჩვენს გარშემო, რა ხდება ვთქვათ ევროპის ქვეყნებშიც, მათ შორის. ცხადია, ყველაფერი დანარჩენი შეგიძლიათ ნახოთ Forbes-ის ვებგვერდზე, რომელიც გაწვდით სრულად ამ ინფორმაციებს, ჩვენს დავატირაჟირებთ სულ მალე ამას ყველაფერს BMG-ზეც. გლობალური მიწოდების შემდგომი შეზღუდვა უახლოეს მომავალში ნავთობზე არ იგეგმება, შესაბამისად ნავთობმოპოვებულ ქვეყნებს მოლოდინის საწვავის რადიკალურად ფასის ზრდის შესახებ დიდად ჩვენი პროგნოზი და არ უნდა ჰქონდეთ. ანუ ამაზე წინასწარ გათვლა ამავე ქვეყნების წლის დასაწყისიდანვე ექნებოდა, თუმცა მხოლოდ ეს არ არის. მათ შორის ეკონომიკური მდგომარეობაც არის იდეაში განსაზღვრელი. ამასობაში მოდი გადავინაცვლოთ მთლიანად კიდევ ერთ თემაზე. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებისთვის ეკონომიკური ზრდის პროგნოზები შეცვალა. ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია ჩვენთვის ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის და პროგნოზების საკორექციოდ, თუ ესეთი რამ გვჭირდება და მერწმუნეთ რომ გვჭირდება. მიმდინარე წელს ფონდი მსოფლიოში კვლავ 3.5%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება გლობალურად. ზრდის პროგნოზი მას შეუმცირდა ამერიკის შეერთებულ შტატებს და ის მიმდინარე წლისთვის 2.3%-ის ნაცვლად, აი გრაფიკაზე აღნიშნულია, ის ჩამოვიდა 2.1%-ზე. ფონდი ამერიკისთვის შემცირებულ პროგნოზებს ძირითადად ტრამპის ადმინისტრაციის პოლიტიკის გაურკვევლობით ცდის. IMF-მა ზრდის პროგნოზი გაუმჯობესა ევროზონას და ის 1.9% შეადგენს. ესეც კარგად არის აღნიშნული. ნაცვლად აპრილში ნავარაუდევი 1.7%-ისა და ეს 0.2%-ით ასევე გაიზარდა გერმანიის ეკონომიკური ზრდის პროგნოზიც და ის 1.8% შეადგენს. 0.1%-ით, ანუ 1.5%-მდე გაიზარდა საფრანგეთის ეკონომიკური ზრდაც, პროგნოზი უბრალოდ და 1.3%-მდე გაიზარდა იტალიის ეკონომიკური ზრდის პროგნოზიც. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მიმდინარე წელს ესპანეთში 3.1%-იან ეკონომიკურ ზრდას ელის, სხვათა შორის ნაცვლად 2.6%-ისა, იაპონიაში 2017 წელს სულ რაღაც 1.3%-იანი ზრდა არის მოსალოდნელი, მაგრამ ეს გაცილებით გაუმჯობესებული მაჩვენებულია, თუნდაც 1.1%-ით წინა პროგნოზთან შედარებით. სავალუტო ფონდი 0.3%-ით აუარესებს გაერთიანებული სამეფოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს და საერთაშორისო სავალუტო ფონდი წელს გაერთიანებულ სამეფოში მთლიანად ეკონომიკის 1.7%-იან ზრდას ელოდება. ასევე გაუმჯობესდა პროგნოზი კანადისთვის და მან 2.6% შეადგინა. განვითარებადი ქვეყნებისთვის სავალუტო ფონდის პროგნოზი მთლიანობაში 4.6%-ია.
ფონდმა უცვლელად დატოვა რუსეთის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი და ის წელსაც 1.9% შეადგენს და ერთ-ერთ ყველაზე მაღალ ზრდას წელს სავალუტო ფონდი ჩინეთში ელოდება. ფონდმა აპრილის შემდეგ ჩინეთის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი კიდევ 1.1%-ით გაუზარდა და ის 6.7% შეადგენს. სავალუტო ფონდი ასევე სტაბილურად უნარჩუნებს 7.7%-იან ზრდას ინდოეთის ეკონომიკას. ისე იდეაში კი ამბობდა, რომ ჩემი ფეხი არ იქნებაო ლონდონშიო, ვიდრე ბრიტანელები ბულთფილ შეხვედრას არ მომიწყობენო, მაგრამ ეთყობა ვერ მოითმინა და კვლავ ტვიტერზე პრეზიდენტმა ტრამპმა მორიგი განცხადება მისცა, რომ სულ მალე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და დიდ ბრიტანეთს შორის მსხვილი სავაჭრო ხელშეკრულება გაფორმდება. დიდი ბრიტანეთის გაერთიანებულ სამეფოსთან ერთად მსხვილ სავაჭრო ხელშეკრულებაზე ვმუშაობთ, რომელიც წესით შტამბეჭდავი და მასშტაბური უნდა იყოს, აგერ ბატონო ტრამპის tweet-ი, რომელიც ტრიალებს, ესე შემოტრიალდება. ხო, ევროკავშირი ძალიან პროტექციონისტულად უდგება ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობას საკმარისია. მე არ ვამბობ, ტრამპი ამბობს. იწმუნება თან, რომ შტატებსა და დიდ ბრიტანეთს შორის ურთიერთობები მკვეთრად გაუმჯობესდება. ასვათ შორის ეკონომიკის ექსპერტების ვარაუდით, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ბრიტანეთს შორის სავაჭრო ხელშეკრულება სხვადასხვა ტიპის საკვების ექსპორტ-იმპორტს გულისხმობს. არ ვიცი ახლა როგორ გამომდის ეს ხშირად, მაგრამ ფაქტია, რომ ტრამპი ახერხებს ეკონომიკასთან დაკავშირებითაც იყოს პერიოდულად ჩვენი ინსპირაცია. ჩვენ ცხადია მივადევნებთ საერთაშორისო ეკონომიკასაც და იმიტომ არის ის ყოველთვის ჩვენი ბიზნეს გადაცემების ნაწილი. თვალყურს ჩაგაყენებთ საქმის კურსში მიმდინარე მოვლენებისა, რადგან საქართველოს ფაქტია, რომ განუყოფელი ნაწილია ამ ყველაფრისა და ჩვენზე საკმაოდ სერიოზული ზეგავლენა აქვს არა მხოლოდ სამეზობლო ეკონომიკურ პოლიტიკას. ანას მივესალმები, ხალბატონებო და ბატონებო, ანა ლაპიაშვილი გააგრძელებს პროლოგს და ამჯერად უკვე თავისი პროლოგით და თავისი ნარატივით შემომეხიტება. ანა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, გიორგი. ტრამპს რომ არ გამოვახოვრო, უბრალოდ არ შემიძლია, მithumetes ეს ადამიანი ყველა სფეროში განსაკუთრებით გამორჩეულ ამბებს ქმნის. მართალია მედიას დიდად თავად არ წყალობს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მედია მის ნიჭიერებას არც ერთ სფეროში არ ტოვებს გულგრილად. ამერიკული მედიის ინფორმაციით, შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მიერ 2005 წელს ერთ-ერთ საქველმოქმედო ორგანიზაციისთვის დახატული სურათი აუქციონზე გაიყიდება. აი ეს სურათი არის ის, რაც აუქციონზე უნდა გაიყიდოს. ტრამპის ნახატის გასხვისება ნეით სანდერსის აუქციონზე 27 ივლისს არის დაგეგმილი, რამდენიმე საათში შედეგებიც გვეცოდინება. ნახატის საწყისი ფასი კი $900. აი, რა ხატია ამ ნახატზე ვერ გეტყვით, მაგრამ დღევანდელი თემების აქტუალობით შესაძლოა მექსიკის კედლის არქიტექტურული ნახაზის პირველად ჩანასახადაც აღვიქვათ. ამას რა თქმა უნდა ხუმრობ, მაგრამ განსაკუთრებით მაინტერესებს, რამდენად გაიყიდება ეს ნახატი და რომელი რეალურად ღირებული ნამუშევრის გვერდით დადგება მისი ფასების ნაწილში. ნახოთ, გავიგებთ. ეს ბრენდი და პიროვნება რო აწევს ხასო. სახში რომ მივიდე, ეხა შაკოს იმდენი ნახატი დამხდება ესეთი რომ 900-ით ვერაფრით გაყიდი, ხო? და დემურსაც დააინტერესა ჩვენი სტუდიის ოპერატორს, ეხა ეთქვა რა არის ეხა ეს ნაჯღავნიო და დაждაკმაყოფილი. მოგეთ $900 ნახატს ჩვენ ვერ ვქნეთ, თუმცა დონალდ ტრამპის ავტოგრაფი. დონალდ ტრამპის ავტოგრაფი ხრის მე მგონი $900. ხო, კიდევ ხელოვნების სფეროს რაც შეეხება, აქ უკვე აღარაფერ შუაში აღარ არის რომელიმე ქვეყნის პრეზიდენტ კინოინდუსტრიასთან დაკავშირებით. მოქმედო ჩანასახზეც არაფერს ვამბობ. მონრეალში საერთაშორისო კინოფესტივალზე ფანტაზიამ გელა ბაბლუანის მხატვრული ფილმის ფულის ფული, ანუ მანის მანი მსოფლიო პრემიერა გაიმართა და როგორც ამ ფესტივალის მაყურებლები წერენ სოციალურ ქსელებში, ფილმს საკმაოდ დიდი მოწონება ხვდა წილად. ჩვენ ჯერ მხოლოდ თიზერის შემოთავაზება შეგვიძლია ფილმისზე, რომელიც ახალგაზრდა ქვრივი მამის და მისი მეგობრების ისტორიას გვიყვება. ბაბლუანი მსოფლიო კინოინდუსტრიამ ფილმით 13 გაიცნო. ეს ფილმი პირველად სხვადასხვა 2005 წელს გამოვიდა ეკრანებზე და ადვილად მოიპოვა კინომოყვარულთა სიმპათია და მრავალი კინოფესტივალის პრიზიორიც გახდა. ეს 13-ია, თუმცა თავად ახალი ფილმის შესახებ იმედია რომ უფრო მეტი გვეცოდინება და ბევრ წარმატებასთან დაკავშირებითაც მოისმენთ საქმიანი დილის ეთერებიდან. ის, რასაც ახლა მოისმენთ, სულ რამდენიმე წამში ეს დღევანდელი დღეს კალენდრის კოლაჟი იქნება, რით არის გამორჩეული 27 ივლისი, რომელიც თარიღები შეარჩია მილონ გურაშვილმა, ამას უკვე კოლაჟიდან გავიგებთ.
1694 წლის 27 ივლისს სამეფო კარტია მიენიჭა ინგლისის ბანკს. ცენტრალური ბანკი მეტსახელად Treadmill Street-ის მცხოვანი ლედი, ან უბრალოდ მცხოვანი ლედი. ის ასრულებს ცენტრალური ბანკის ყველა ფუნქციას, ფასთა სტაბილურობის შენარჩუნება და შესაბამისად მისი უდიდებულესობის მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის მხარდაჭერა, ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობისათვის. სტაბილური და ეფექტიანი ფინანსური სიტუაციის შენარჩუნების მიზნით ბანკს ორი ძირითადი დანიშნულება აქვს: მონეტარული სტაბილურობა და ფინანსური სტაბილურობა. 1993 წლის 27 ივლისს ქართული, აფხაზური და რუსული მხარეები ხელს აწერენ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას ქალაქ სოჩში. კონფლიქტში ჩართულ მხარეთა წარმომადგენლებმა რუსეთის შუამდგომლობით მიაღწიეს შემდეგ შეთანხმებას. 8 ივლისის 12 საათიდან კონფლიქტში მონაწილე მხარეები განაახლებენ კონფლიქტის ზონაში ცეცხლის შეწყვეტის და ერთმანეთის წინააღმდეგ ძალის არ გამოყენების რეჟიმის მკაცრ დაცვას. და 29 ივლისს ფუნქციონირებას იწყებს ქართულ-აფხაზურ-რუსული დროებითი საკონტროლო ჯგუფები, რომელთა პერსონალური შემადგენლობა შეთანხმდება მხარეთა მიერ. ასეთია კალენდრის მიხედვით დღევანდელი დღე, როგორ დღეს ვქმნით და როგორ დავიწყებთ საქმიანად დილას, ამას უკვე ჩვენი მაყურებლები გაიგებენ. 27 ივლისის საქმიანი დილის სტუმრების შესახებ მოკლე ვიდეო ანონსი. 27 ივლისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ვახტანგ გობალაძე, სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის მომხმარებელი უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელი. ზაზა აბაშიძე უმასპინძლებს ლევან თევდორაძეს, ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოს და ეკონომისტ ირაკლი ყიფიანს. გოსტუმრებად თამარ სანიკიძე, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი, ეუფიკ ნავარი, კანადის შერბრუკის უნივერსიტეტის პროფესორი, სალომე მეცხვარიშვილი სტუმარი ილია უმუდუმოვი, ნიუტონის რობოტიკის სკოლის დამფუძნებელი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. საქართველოს როგორც კინოგადაღების მოედანი უფრო და უფრო დატვირთული და პოპულარული ხდება. ამ პროგრამის ფარგლებში, რომელიც არის გადაიღება საქართველოში, ახალი რიგით მე-7 პროექტი ხორციელდება კომედიური ჟანრის ინდური ფილმის სონუ კეტიტუ კისვითის გადაღებები თბილისის მასშტაბით 1 კვირის განმავლობაში გაგრძელდება. 25 ივლისს სხვათა შორის ფილმის რამდენიმე ეპიზოდის გადაღება ძველი თბილისის ქუჩებში უკვე შედგა. სააგენტო აწარმოებს საქართველოში მეწარმეობის ხელშეწყობის დეპარტამენტის უფროსის ოთარ ანთიას განცხადებით, ფილმის ბიუჯეტი 800.000 ლარს აღემატება და 150-მდე ადგილობრივი იქნება გადაღებებისას დასაქმებული. ზამთო სათხილამურო კურორტ გოდერძიზე დასასვენებელი კომპლექსი რამადეს შენობის კარკასის მშენებლობა დასასრულს უახლოვდება. 100 ნომრიანი სასტუმრო 3120 კვადრატულ მეტრ ტერიტორიაზე აშენდება და ერთდროულად 250-მდე დამსვენებელს უმასპინძლებს. კომპლექსში დაგეგმილია საცურაო აუზის, ტენისის კორტების, ბავშვთა გასართობი ცენტრის, ბარის, რესტორნის, გამაჯანსაღებელი სივრცის, კაზინოს, საკონფერენციო დარბაზის და მიწისქვეშა და მიწისზედა ავტოსადგომების მოწყობა. პროექტს ალიანს ჯგუფი ახორციელებს და კომპლექსი რამადეს ბრენდით იქნება წარმოდგენილი. აზიის განვითარების ბანკი საქართველოში კლინიკების განვითარებაში ჩართვას გეგმავს, დეტალები კი ბანკის წარმომადგენლებმა საპარტნიორო ფონდის მენეჯმენტთან განიხილა. ფონდის აღმასრულებელი დირექტორი ADB-ის კერძო და საჯარო პარტნიორების ოფისის კოორდინატორსაც შეხვდა და ჯოზეფ ლიმა აღნიშნა, რომ ADB მზად არის მონაწილეობა მიიღოს საქართველოში ამ სფეროს განვითარებაში და ამისთვის მოლაპარაკებებს სხვადასხვა სამინისტროსთან აწარმოებენ. ამავდროულად ის იმედოვნებს, რომ საპარტნიორო ფონდთან ამ საკითხზე თანამშრომლობა ნაყოფიერი იქნება. აზიურ ქვეყნებთან თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრა ქართული მხარის წარმომადგენლობამაც და აღინიშნა, რომ აზიის განვითარების ბანკთან მჭიდრო თანამშრომლობა ისეთ საკონცერტო სფეროში, როგორც ჯანდაცვა, მისასალმებელია. უცხოელი სტუდენტის და ტურისტის უფლებების დაცვას ახალი სტარტაპ ბიზნესი ემსახურება, რომელიც ბენეფიციარებს იურიდიული მომსახურების პაკეტებს შესთავაზებს. უცხოელ სტუდენტებს იურიდიული მომსახურების სრული სერვისი შეუძლიათ თვეში 25 ლარად მიიღონ. ნოვატორი სტარტაპერია სალომე ტყეშელაშვილის დაფუძნებული Greenway, რომელმაც პროექტი საპარტნიორო ფონდთან პარტნიორობით განახორციელა 95,000 ლარის თანაინვესტირებით. სერვისით მოსარგებლეებისათვის კი კვალიფიციური იურიდიული კონსულტაცია 4
ხენოვანია ქართულ, რუსულ, ინგლისურ და თურქულ ენებზე. ტურისტის პაკეტის ღირებულება დღეების მიხედვით დაანგარიშდება და დღეში $3 იქნება. გადამზიდავი კომპანიებისათვის კი დღეში $10 მიაღწევს. Amazonis აქციების ფასი 1.3%-ით გაიზარდა, რამაც მის დამფუძნებელს დამატებით $1 მილიარდი მოუტანა. თუ ჯეფ ბეზოსის ქონება ზრდას გააგრძელებს, Forbes-ის პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიის რეიტინგი შესაძლოა შეიცვალოს და მას სათავეში Amazonis დამფუძნებელიც ჩაუდგეს. 53 წლის ბეზოსის ქონება ამჯერად Forbes-ის შეფასებით $88.2 მილიარდი. სოფლის ყველაზე მდიდარი ადამიანის Bill Gates-ის ქონება კი 90 მილიარდს აჭარბებს. ის Forbes-ის ყველაზე მდიდარი ადამიანების რეიტინგის პირველ ადგილს 96 წლიდან იკავებს. იმისთვის რომ ბეზოსმა სიის პირველ ადგილზე გადაინაცვლოს, Amazonis აქციების ფასი 2.5%-ით კიდევ უნდა გაიზარდოს. მარტში ბეზოსი რეიტინგში მესამე ადგილს იკავებდა და მისი ქონება დაახლოებით 73 მილიარდზე მრგვალდებოდა. წლის დასაწყისიდან კი მისი ქონება 16 მილიარდით არის გაზრდილი. ბეზოსის ქონება დღეში $125 მილიონი იზრდება. იზრდება Bill Gates-ის ქონებაც ამავე დროს, თუმცა არა მსგავსი ისრაფით. პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების ქონებას დღეში $33 მილიონი ემატება. თუ Bill Gates-ის და ჯეფ ბეზოსის ქონების მსგავსად განაგრძობენ გზას, ბეზოსის ქონება Gates-ისას 23 სავაჭრო დღის შემდეგ გაუსწრებს, ანუ ეს დაახლოებით 25 აგვისტოსთვის უნდა მოხდეს. ირლანდიურ low-coasters Ryanair's იტალიის ეროვნული ავიაგადამზიდავის ალიტალიას შეძენა სურს და როგორც Ryanair's ფინანსური დირექტორი ნილ სორახანი აცხადებს, Ryanair-მა ალიტალიას ხელმძღვანელობას შესაბამისი შეთავაზება უკვე გაუკეთა. ჯერ კიდევ ივნისში ავიაკომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა, რომ Ryanair ალიტალიას საკონტროლო პაკეტისათვის იბრძოლებდა, თუ მიღებული იქნებოდა გადაწყვეტილება ინვესტირებაზე. როგორც ცნობილია, იტალიამ ვერ მოახერხა და საკუთარი ეროვნული ავიაკომპანია ალიტალია ვერ გადაარჩინა, რომელიც ჯერ კიდევ 2008 წელს არის გაკოტრებული. Toyota ახალი ამბიციური განაცხადისთვის ემზადება. კომპანია 2022 წლისათვის ისეთ ელექტრომობილს გამოუშვებს, რომლის დამუხტვაც რამდენიმე წუთში იქნება შესაძლებელი. ახალი ბატარეის შექმნის შესახებ Toyota Motor Corp-ის გეგმებზე იაპონურმა გამოცემამ განაცხადა. იაპონიის ბაზარზე კი ავტომობილების გაყიდვის დაწყება ამავე წელს იგეგმება. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ არსებული ბატარეების დამუხტვა სულ მცირე 20-30 წუთი დაჭირდება და მისი მეშვეობით 300-დან 400 კილომეტრამდე გავლა იქნება შესაძლებელი. Toyota იაპონიაში პირველი ავტომწარმოებელი იყო, რომელმაც სხვათა შორის ჰიბრიდული ელექტრომობილების გამოცდის ნებართვა მიიღო. მისი Toyota Prius-ი, რომელიც საქართველოში ბოლო დროს განსაკუთრებით პოპულარულია, პირველი მსუბუქი ჰიბრიდული ავტომობილი გახდა, რომელიც მასობრივ გაყიდვაში ჩაეშვა. BBC-ის ინფორმაციით კი 2040 წლიდან გაერთიანებულ სამეფოში აიკრძალება ბენზინზე ან დიზელზე მომუშავე ავტომობილები. უკვე არსებულის გარდა ახალ ასეთ მანქანას მოქალაქეები უბრალოდ ვეღარ შეიძენენ. გადაწყვეტილება დაბინძურების დონის შემცირებას ისახავს მიზნად. ჰაერის ხარისხის გასაუმჯობესებლად სახელმწიფო $3 მილიარდ სტერლინგს გამოყოფს. აქედან დიზელზე მომუშავე მანქანებისათვის გამოყოფილი ემისიის შესამცირებლად ფონდი 225 მილიონს გაიღებს. BBC აღნიშნავს, რომ მთავრობა მოგვიანებით წარმოადგენს ჰაერის სისუფთავის დაცვის სტრატეგიასაც და პრიორიტეტს მიანიჭებს ელექტრომობილებს. უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებით სახელმწიფომ დადგენილ ვადაში უნდა წარმოადგინოს განახლებული გეგმა. იაპონური SoftBank კი Uber-ის წილის რამდენიმე მილიარდად შეძენის შესაძლებლობას განიხილავს, წერს Wall Street Journal-ი წყაროდ დაყრდნობით. გამოცემის ინფორმაციით, სხვათა შორის მოლაპარაკებები SoftBank-სა და Uber-ს შორის ჯერ კიდევ საწყის ეტაპზეა და ცალმხრივი ინტერესით მიმდინარეობს. ნებისმიერი შეთანხმება, რაც კი შეიძლება შედგეს, გადავადდება იქამდე, ვიდრე Uber-ი ახალ გენერალურ დირექტორს არ დაიქირავებს, წერს გამოცემა. Online taxi service-ის პრესსამსახურში თემასთან დაკავშირებით კომენტარზე უარი თქვეს. SoftBank-ისაგან კი ინფორმაციის მოთხოვნაზე პასუხი საერთოდ არ ყოფილა. SoftBank-ი უმსხვილესი აზიური ტაქსის სერვისების მფლობელი გახლავთ და ამავე დროს სპონსორი.
პროგრამული უზრუნველყოფის მწარმოებელი ამერიკული კომპანია Adobe კი Flash Player-ის მხარდაჭერას ეტაპობრივად დაუქმებს. კომპანიაში განმარტავენ, რომ Flash Player-მა აქტუალობა დაკარგა და 2020 წლის ბოლოსათვის Adobe-ს ოფიციალური ვებგვერდიდან მისი ჩამოტვირთვა უკვე შეუძლებელი იქნება. 24 ივლისს ასევე სხვათა შორის ცნობილი გახდა, რომ Microsoft-ი Paint-ის პროგრამას აუქმებს. ისევ დონალდ ტრამპთან მივედით, შეერთებული შტატების პრეზიდენტი ამბობს, რომ Apple-ი შტატებში iPhone-ის წარმოების დასაწყებად გეგმა უკვე აქვს. ის აღნიშნავს, რომ Apple-ს 3 ახალი ქარხნის განთავსება აქვს გეგმაში, რომელიც აუცილებლად ამერიკის შეერთებულ შტატებში იქნება, სადაც სამომავლო smartphone-ები აეწყობა. ასაწყობად საწარმო ნაგებობების შექმნის პროცესს მხარს თავად კომპანია Foxconn-იც უჭერს, რომელიც ასევე ამერიკის ბაზრით არის დაინტერესებული, ამასაც Wall Street Journal-ი წერს. მედიასთან დისკუსიისაგან თავს იკავებენ და დონალდ ტრამპის განცხადებაზე ამერიკული კორპორაციის წარმომადგენლები კომენტარს ჯერჯერობით არ აკეთებენ, თუმცა ალბათობა საკმაოდ მაღალია, რომ iPhone-ების დიდი რაოდენობა მაინც სწორედ ამერიკაში იქნება წარმოებული. Wall Street Journal-ი აღნიშნავს, რომ iPhone-ების ჩრდილოეთ ამერიკაში წარმოების თემამ Apple-ის ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი კომპანია Pegatron's დააინტერესა. კომპანიას უკვე აქვს ქვეყნის ტერიტორიაზე ქარხნები, რომელიც HP-ს და Dell-ის კორპორაციებს ემსახურება. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ Apple-ის აღმასრულებელი დირექტორის ამერიკაში iPhone-ის წარმოების წინააღმდეგობა არ დაუფიქსირებია. გარდა ამისა, იმ კუპმა თქვა ისიც საჯაროდ, რომ პროცესის ორგანიზებას ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება, არა მხოლოდ კომპანიისგან, არამედ პარტნიორებისაგანაც. ახლა კი დღევანდელ დღის წესრიგს უნდა გადავხოთ. სხვათა შორის დიდი ალბათობით სწორედ საქმიანი დილის ყურების შეწყვეტა მოუწევთ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომელიც ინგოროყას 7 ნომერში შეიკრიბებიან და მთავრობის ხდომაზე ზუსტად 10 საათზე გამოცხადებიან. ცოტა მოგვიანებით კი 10 საათსა და 30 წუთზე ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი და CRRC-ის საქართველოს მედიას აპრილში ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევის პოლიტიკურ ნაწილს წარუდგენენ. 11 საათზე კი 2017-18 სასწავლო წლის სასტიპენდიო პროგრამების შედეგების შესახებ შემაჯამებელი პრესკონფერენცია დაგეგმილი, რომელსაც საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე, ცენტრის დირექტორი და საკონკურსო კომისიის წევრები წარმოადგენენ. ასევე იქ იქნება საქართველოს რეგიონულ მაუწყებლთა ასოციაციის დირექტორი და საფრანგეთის საელჩოს წარმომადგენელი. 11 საათზე კი შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი მაია მიმინოშვილი შემაჯამებელ ბრიფინგს გამართავს და საგამოცდო პროცესის დასრულებას შეაჯამებს. ინფორმაცია შედეგების გამოქვეყნების შესახებაც მიაწვდის, რა თქმა უნდა, მედიასა და არწმუნებული ვარ, რომ აბიტურიენტები, რომლებიც გამოცდებზე იმყოფებოდნენ, განსაკუთრებით ელოდებიან სწორედ შედეგების გამოცხადების თარიღის დასახელებას. 12 საათზე კი საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში პრეზიდიუმის ხდომათა დარბაზში შედგება შეხვედრა თბილისის მერთან, სადაც თბილისის მიწათსარგებლობის განახლებული გენერალური გეგმის განხილვა უნდა დაიწყოს. 12 საათზევე შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის სამუშაო ჯგუფის მესამე შეხვედრაა ჩანიშნული. 16 საათზე კი შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი დავით სერგენკო პროფესიული განვითარების საბჭოს ხდომას გახსნის. აი ასეთი ამბები გვაქვს დილიდან, ყოველ შემთხვევაში რაც ვიცით, როგორი გეგმა იქნება დღეს ხუთშაბათს გაწერილი საქართველოს მასშტაბით და პრინციპში არა მხოლოდ საქართველოსთან დაკავშირებულ თემატიკაზე, ამ ყოველფრის საქმის კურსში იქნებით, რა თქმა უნდა, ტელეპირველის მაყურებლები ბექა ბაციკაძესთან ერთად 15 საათზე და არც ჩვენი პოლიტიკური გადაცემები მოგაკრიბებენ ინფორმაციებს მიმდინარე სიახლეებზე. აი ერთ-ერთი ამბავი, რომელიც ახლა უნდა მოვისმინოთ, შეეხება უკვე საავტო მიმოხილვას და ამას გიორგის უთმობ. ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთი უცვლელი დატოვა. შემდეგი ხდომა კი 2017 წლის 6 სექტემბერს არის დაგეგმილი. პროგნოზის მიხედვით მოსალოდნელია, რომ ინფლაცია წლის მეორე ნახევრიდან უკვე ივლისიდან დაიწყებს შემცირებას და ერთჯერადი ფაქტორების ამოწურვასთან ერთად მომავალი წლის დასაწყისში 3%-იან მიზნობრივ მაჩვენებელს დაუახლოვდება. რაც შეეხება ვალუტის კურსს, გუშინდელი ვაჭრობის შედეგად შეერთებული შტატების დოლარი გამყარდა. ფასი იგივეა, პრინციპში 2 ლარი და 39 თეთრი.
გაუფასურდა ევრო. იგი 2 ლარი და 79 თეთრი ფასობს, გამყარებულია თურქული ლირა, მას 67 თეთრად შეიძენთ. ფუნტ სტერლინგს იპოვით 3 ლარად და 13 თეთრად. კიდევ ერთი მოკლე ინფორმაცია ეროვნული ბანკისგან, ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციებთან დაკავშირებით აუქციონზე 25 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 5 წლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა, ჩემო ბატონო. ეროვნული ბანკის ინფორმაციითვე აუქციონში მონაწილეობა 5 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნამ 48 მილიონ 9 ლარი შეადგინა. შემცირებულია საპროცენტო განაკვეთები, მინიმალური საპროცენტო განაკვეთი 8.12% და მაქსიმალური 8.2%. და სანამ შოთა შემოგვიერთდება საერთაშორისო ბირჟების ანალიზით, იქამდე გეტყვით, ასევე მოკლედ გეტყვით, რომ ამერიკული საფონდო ინდექსი Standard & Poor's 500 ისტორიულ მაქსიმუმზეა. Reuters-ის ინფორმაციით, სამშაბათის ვაჭრობაზე ინდექსი მკვეთრად გაიზარდა, მიზეზი McDonald's-სა და Caterpillar-ს შორის ფინანსური ანგარიშები და რაპორტები, ასევე საბანკო სექტორის აქციების ზრდა გახდა. რეკორდულ ნიშნულზეა NASDAQ-ის ინდექსიც, მიუხედავად Google Alphabet-ის მფლობელის აქციების თითქმის 3%-იანი, უფრო ზუსტად კი 2.9%-იანი ვარდნისა. იმ ფონზე, როცა კომპანიამ ინვესტორები გააფრთხილა, რომ ტექნოლოგიური გიგანტი ხარჯებს მაღალ ნიშნულზე შეინარჩუნებს, McDonald's-ის აქციები თითქმის კი არა და 4.1%-ით არის გაძვირებული, Caterpillar-ის ფასიანი ქაღალდების ფასი კი თითქმის 6%-ით ავარდა. ამ ფასიანი ქაღალდების ზრდამ Dow's ინდექსიც გაზარდა, რომელიც ასევე რეკორდულ ნიშნულს უახლოვდება. მოკლედ, ვაჭრობის დახურვისას ინდექსი Dow Jones-ია საუბარი 47% იყო გაზრდილი. 47%-ით იყო გაზრდილი 21 და 61 პუნქტამდე. Standard & Poor's 500-ით როგორც მოგახსენებთ 29.1%-ით, აქ არის საუბარი ნიშნული 2.47. NASDAQ-ზე არის საუბარი, რომ 2.1%-ით არის გაზრდილი და იგი 6.4%-იან ნიშნულს უახლოვდება. ენერგეტიკული ნედლეულის პუნქტია შესაბამისად და მოკლედ აი ესეთი საკმაოდ დამაიმედებელი პროგნოზი არის, თუმცა ალბათ დაახლოებით ასე 1 საათში ამას ყველაფერს უფრო დეტალურად ჩავშლით შოთესთან ერთად. კარგი, მოდი დავინტერესდეთ ახლა ამინდის პროგნოზიდაც და პრინციპში ამითი უკვე გავალთ ჩვენ ფონს პირველი ბლოკისას. მას სულ რამდენიმე წამში SEO დეველოპმენტი და ანა ლაპიაშვილი შემოგთავაზებთ. გარემოს ეროვნული სააგენტო დღეს წვიმის მოყვარულებს ვერ გაგახარებთ. მათი ინფორმაციით ამინდის საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი გრილი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დასავლეთ საქართველოში უმეტესად მცირე მოღრუბლულობა, თუმცა უნალექოდ ჩაევრის დღე და აღმოსავლეთ საქართველოში დრო გამოშვებით მოიღრუბლება, მაგრამ აქაც უნალექო დღეა. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების კარი, თუმცა წვიმას როგორც გითხარით, მაინც არსად არ უნდა ველოდოთ. სოხუმში უნალექო დღე იქნება და 35 გრადუსი, ბათუმში 32 გრადუსი, ქობულეთში კი 34 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 39 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდშიც 39 გრადუსი და ოზურგეთშიც 39 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. ორში 36 გრადუსია ნავარაუდევი, გორშიც 36 გრადუსი და ცხინვალში 35 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულსა და რუსთავში 37 გრადუსი იქნება, ახალციხეში 35 გრადუსი და ბორჯომში 36 გრადუსი მიაღწევს დღის განმავლობაში ტემპერატურა. ბაკურიანში 30 გრადუსია ნავარაუდევი, ახალქალაქში 29 გრადუსი და სტეფანწმინდაში 26. თელავში 35 გრადუსამდე გათბება ჰაერი, რაც შეეხება დედაქალაქს, აქ დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, თუმცა უნალექოდ იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და გუშინდელთან შედარებით კიდევ უფრო ცხელა და 36 გრადუსია ნავარაუდევი. მე ერთი სიახლე გამომჩა კიდე ანა მთელი ამ დღეების განმავლობაში, რომელიც მინდა ეხა პირდაპირ ეთერში აი ამ ფორმით გაგებინოთ, ჩვენ მოგწერეს ეხა სხვა შორის აი ამ სავალუტო მიმოხილვისას, რომ სავალუტო ანალიტიკოსების ბაზარზე არის საკმაოდ სერიოზული ცვლილება. 2 ანალიტიკოსის გზა გაიყო
გაიყო და ერთ-ერთმა ანალიტიკოსმა გამომიგზავნა ახლა ცნობა, ანუ საუბარი არის თუ გახსოვთ პაციენტთა დამაყურებლებო ბექა შარაშიძის და რეზონანსიძის მთავარი თქვათ იყო ჩვენი ინსპირაცია ეს სავალუტო მიმოხილვებისას. მათი ეს გზა გაიყო, როგორც მე ამას მათყოფინებს და ასევე მინდა დაგვიანებულად 2 დღის თავზე ბექა შარაშიძის დაბადების დღე მიულოცო, მიუხედავად იმისა, რომ ძიმე ფონი აქვს და მათი გზები გაყოფილია ამ სავალუტო ბიზნესში და თან რაღაცა მახსოვს რაღაცა იმაზე DCFTI-ზე აიღო თუ არ ვხვდები ხო DCFTI-ზე აიღო აქცენტი უფრო რევაზნასიძემ და აწი რო იცოდეთ მოკლედ რევაზნასიძე იქნება ჩვენი ინსპირაცია DCFTI-ში და ბექა შარაშიძე დარჩება შოთა დირმელაშვილის ზუსტად ისე მათი ინსპირაცია აი ამ სავალუტო მიმოხილვისა მოკლედ ბექას ულოცავთ დაბადების დღეს მაგარი კაცია და მადლობა რომ არის ჩვენთან ერთად და ესეთი სერიოზული ანალიტიკით გვამარაგებს დღენიადაკ. წარმატებები ყველას, წარმატებები ყველა ჩვენს მაყურებელს, წარმატებები ჩვენს რადიო პარტნიორებს, წარმატებები რადიო თბილის და რადიო ჰერეთს, რომელსაც მივესალმები რა მას სამხარაძესთან ერთად დილის სტუდიიდან და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ზრდას გისურვებთ შემოსავლებში და ახლობით ისეთ ზრდას, როგორცაც აშვენებს ბოლო წელიწად ნახევარია TV პირველი. დროებით. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილის ეთერში კიდევ ერთხელ დაწყებულ დისკუსიას ვაგრძელებთ. რამდენიმე კვირის წინ სანელებლებში დასაშვებ ნორმაზე მეტი ტყვის შემცველობის შესახებ საუბრობდით. მაშინ ოფიციალურ სტრუქტურები ჯერ ისევ შედარებით პასიურ პოზიციაში იყვნენ და ამ ინფორმაციას ღიად არ ადასტურებდნენ. საზოგადოების აქტიურობის შემდეგ ვნახეთ კვლევის შედეგი, რომლითაც გამოკვლეული სანელებლების ნაწილში ტყვის შემცველობის გადაჭარბება დადასტურდა. სად და რა იწვევს ჯანმრთელობისთვის მავნე ნივთიერებების საკვებში მოხვედრა, ამ მიმართულებით გამოძიებას პასუხი ჯერ არ აქვს და არ ჩვენ გვაქვს შესაბამისად, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ სანელებლები გამონაკლისი არ არის. რატომ არ არის? მომხმარებელი ჯიზე სურსათის ტყვის შემცველობაზე შემოწმების შედეგები გამოქვეყნდა და აღმოჩნდა, რომ ტყვის გადამეტებული ოდენობა ფიქსირდება საქონლის ხორცში და ადგილობრივი წარმოშობის სხვა სურსათში და მათ შორის სასმელ წყალშიც. ვახტანგ კობალაძე, სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებლების უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელი, კვლავ ერთება საქმიანი დილის ეთერს და მე მას მადლობას ვუხდები, რომ არის ჩვენთან ერთად და მისი დროისთვის ვახტანგ დილა მშვიდობის. დიდი ხანია ახლა. მადლობა მოწვევისათვის. კი, სამწუხაროდ. სამწუხაროდ, ხო, არ ვიცი. ახლა ვნახოთ რა არის სამწუხაროდ და რა არის საბედნიერო. მოდი ძალიან მოკლედ გავაცნოთ მაყურებელს კვლევის შედეგები, რომელიც ნაწილობრივ აისახა უკვე ჩვენს ვებზე, თუმცა ჩვენ მეტი დეტალები გვაინტერესებს და ცხადია კითხვებისთვისაც ვზად ვართ. გისმენთ. კი ბატონო, ეს არის სურსათის ეროვნული სააგენტოდან გამოთხოვილი მონაცემები 2012-2017 წლებში. რომელ პროდუქტებში დაფიქსირდა ტყვის გადამეტებული ოდენობა, მათ შორის პროდუქტებში შედის სასმელი წყალიც. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძირითადი ნაწილი ამ პროდუქტებისა მოდის საქონლის ხორცზე. თუმცა არის სხვა პროდუქტები, თქვათ რძე, სასმელი წყალი, კვერცხი, ძირითადად ადგილობრივი წარმოშობის პროდუქტები. სუნელები არის სულ რაღაც რამდენიმე შემთხვევა. ანუ არ არის მასიური სუნელებლის თემებში. ყოველ შემთხვევაში ის რაც ნახეთ, ის რაც ნახეთ 2000-ზე მეტი ნიმუში გამოიკვლია თურმე სურსათის ეროვნულმა სააგენტომ 2012 წლიდან დღემდე და აი ამ პროდუქტებშია ძირითადად სუნელებში ნაკლებად. ანუ პრობლემა აქ იმაში მდგომარეობს, როგორც ჩანს, რომ ეს არის გარემოდან მომხდარი დაბინძურება. აი ზუსტად ეგ მიდაკითხოთ, თქვენ როცა მასალები გამოითხოვთ და ვებგვერდზე უკვე თავი მოეყარა ამას და სისტემატიზირებული ფორმა მიიღო, კიდევ უფრო კარგად გამოჩნდა რამდენიმე კონკრეტული თქვათ რეგიონი, საიდანაც უფრო მეტად ხდება ამ დარღვევის გამოვლინება. რა შედეგი მიიღეთ, როგორი იყო და რომელი რეგიონები იყო საფრთხეშემცველი და თუ გქონდათ დაინტერესება, მათ შორის მომხმარებელი ჯის მომხმარებელთა ინფორმირებისათვის, რომ გაგერკვიათ რა შეიძლება იყოს წყარო, ან ვინმე თუ იკვლევს ამ ყველაფერს. ჩვენი ინფორმაციით, რაც ჩვენ მოვიძიეთ, კონკრეტული გამოძიების შედეგი ამასთან დაკავშირებით არ არსებობს, საიდან ბინძურდება საკვები პროდუქტები. ხო, აი ცუდი ის არის ზუსტად, რომ საზოგადოებას არ აქვს საკმარისი ინფორმაცია ამ პრობლემასთან დაკავშირებით და ამას ვცდილობთ ზუსტად ჩვენ, რომ მივიღოთ ეს ინფორმაცია და გავასაჯაროოთ.
ეს რეგიონები ძირითადად მე შეიძლება რაღაცა გამომრჩეს, მაგრამ ძირითადად არის დასავლეთ საქართველოს რეგიონები, იმერეთი, სამეგრელო, გურია, აჭარა. სხვა რეგიონებშიც არის. ხორცის შემთხვევაშიც, კი. ძირითადად ეს რეგიონები, თუმცა სხვაგანაც არის დაფიქსირებული შემთხვევები. რაც შეეხება იმას, თავარი აქ ის არის, რომ როგორც თქვენ თქვით, მიზეზები გავიგოთ, რისგან მოხდა დაბინძურება და ეს მიზეზები აღმოიფხრას შეძლებს დაგვარად შემცირდეს. და ამაზე ჩვენ გავაგზავნეთ დამატებითი წერილები გარემოს დაცვის სამინისტროში, რომელთანაც მიუმართავს თურმე სურსათის ეროვნულ სააგენტოს ბევრ შემთხვევაში და მიუღია მათგან პასუხი, რომ მიმდინარეობს კვლევები, მაგრამ ამ კვლევის შედეგები ჩვენ არ ვიცით. ასევე ფინანსთა სამინისტროში, იმიტომ რომ იყო შემთხვევები, რომ თქვათ იმპორტირებულ სუნელებს ეხებოდა ეს ან მარილს ეხებოდა და ამ შემთხვევაში საშემოსავლო ან საბაჟოზე უნდა გადამოწმდეს ეს ინფორმაცია და საბაჟო უნდა მიიღოს შესაბამისი ზომები. ასევე ჯანდაცვის სამინისტროში, იმიტომ რომ მათაც მიმართა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ, ველოდებით მათგან პასუხებს, როგორც კი ჯერჯერობით მათ აქვთ ვადა, რომ გვიპასუხონ, მაგრამ 10 დღიან ვადაზეა 10 დღიან ვადაზეა საუბარი, მაგრამ ჯერჯერობით არ მიგვიღია პასუხი. თუმცა თქვენც აღნიშნეთ, რომ ის მონაცემები, რომელიც თქვენი სურსათის უნებლობის სამსახურისგან აიღეთ, არ ეხება ბოლო შემოწმებებს, ხოლო წლების განმავლობაში გაკეთებული სტატისტიკური მონაცემებიც კი შეიძლება აქედან ავაწყოთ, როგორ იცვლებოდა, იზრდებოდა ან კლებულობდა, თქვათ, გადაჭარბებული ტყუის შემცველობა. აი ამ პერიოდის განმავლობაში არ ყოფილა, ან თქვენგან, თქვათ, არ მოგხვედრიათ თვალში, რომ გამოგეტანათ იგივე სტატისტიკა, რომელიც დღეს უკვე არის ვებგვერდზე, ან დაინტერესებული ყავით მანამდე, საიდან იღებდა საკვები პროდუქტი ამ დამაბინძურებელ ნივთიერებებს? ჩვენ თვითონაც ვაწარმოებთ კვლევებს, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო შეზღუდული მასშტაბით, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს დიდი დაფინანსება. ტყუიაზეც არაერთხელ ჩაგუტარებია კვლევები, აი 2013 წელს იყო შეიძლება ახსოვს მაყურებელს გახმაურებული შემთხვევა, რომ გავრცელდა ცნობები, რომ თითქოს ირანულ მარილში არის ტყუის გადაჭარბებული ოდენობა და მაშინაც ავიღეთ არაერთი ნიმუში. ჩვენ რაც კი მოვიპოვეთ ბაზარზე ესეთი ტიპის მარილის, რომელზეც გავრცელდა ინფორმაცია, არც ერთში არ აღმოაჩინეთ. თუმცა აღმოჩნდა, რომ სააგენტოს თურმე 2013 წელს აღმოუჩენია ირანულ მარილში ტყუია. 2013-ში, მაგრამ ჩვენ არ ვიცოდით ამის შესახებ. ისინი არ აცხადებდნენ ამის შესახებ არაფერს. გამიგეთ, ანუ როდესაც აქ კიდე ერთი პრობლემა გამოიკვეთა, რომ როდესაც სააგენტო დადასტურებულ ინფორმაციას იღებს ამა თუ იმ პროდუქტზე, რომ ეს პროდუქტი არის მავნე, ის კანონით არის ვალდებული, რომ გაავრცელოს ამის შესახებ ინფორმაცია, საზოგადოებას აცნობს, რომ ხალხმა არ იყიდოს, ან ვისაც ნაყიდი აქვს, არ მოიხმაროს. ისინი კმაყოფილდებოდნენ მხოლოდ ბაზრიდან გამოთხოვით ამ პროდუქტის. ამოღებით ბაზრიდან, რამდენად ეფექტურად ახერხებდნენ კიდე ამას სხვა საქმეა, იმიტომ რომ ეს არის პროდუქტები, რომლებიც მთელი საქართველოს მასშტაბით არის გავრცელებული, ხო? ძალიან რთულია იმის თქმა, რომ მათ მთლიანად ამოიღეს ბაზრიდან. ამისათვის აუცილებელია, რომ საზოგადოებას ყოველთვის აცნობონ მათ. ეს არ ხდებოდა და ეს პრობლემა გამოიკვეთა. სხვა შორის ამ სუნელებთან დაკავშირებითაც არაპირებდნენ ისინი დასახელებას. ხმაური რომ არატეხილიყო. ხმაური რომ არატეხილიყო, კონკრეტული ბიზნეს ოპერატორების დასახელებას ისინი არ გადაასახელეს, ისე გამოაქვეყნეს მონაცემები, რომ 4 სუნელში აღმოაჩინეს ტყუის გადამტებული შემცველობა და მას შემდეგ რაც საზოგადოების მათ შორის ჩვენი ორგანიზაციის ზეწოლა მოხდა და გავრცელდა განცხადებები, მერე დაასახელეს ის ბიზნეს ოპერატორები. თუმცა ეს რა თქმა უნდა, როგორც ვთქვით, არ არის საკმარისი მიზეზებია საკვლევი. რაც შეეხება, ხო, ჩვენ რა შეგვეძლო რომ გაგვეკეთებინა, შეძლებს დაგვარად თქვათ ესე ვიკვლევდით ჩვენც და ჩვენი ყურადღებიდანაც გამორჩა ეს საკითხი, უშუალოდ თქვათ რომ გამოგვეთხოვა კონკრეტულად ტყუიაზე რა ხდებოდა სააგენტოსგან. რა ძალიან ბევრი პრობლემაა და მათ შორის ეს პრობლემა რაღაცნაირად იყო დაფარული, ასე თქვათ. მაგთან კითხვა ერთ შემოსულს, ანუ ჩვენ კითხვებზე გადავალ, რა მეთოდოლოგიით ტარდება კვლევები, ამ შემთხვევაში არის საუბარი ეჭვმაგს თქვენს მეთოდოლოგიაზე და კვლევებზეა საუბარი და დანარჩენი პრინციპში დათო გუბანის კითხვა ემთხვევა თქვენს მოსაზრებას, რომ ხის სინათლეზე არ გამოდისო საერთოდ ინფორმაციები, რასაც სურსათის უნებლობის სამსახური ემაშვება. ეს ამაზე კიდე ცალკე კითხვა მექნება, მაგრამ მეთოდოლოგიას რაც შეეხება, ახლა მე ძალიან ღრმა დეტალებში ვერ შევალ, იმიტომ რომ არა ვარ ამის სპეციალისტი, მაგრამ ჩვენ მიმართავთ ყოველთვის აკრედიტებულ ლაბორატორიებს საქართველოში ან საზღვარგარეთ. ამ შემთხვევაში ტყუიაზე ტარდება საქართველოში კვლევები აკრედიტებული ლაბორატორიების მიერ და ამ
ლაბორატორიების მომსახურებას ვიყენებთ, ისევე როგორც სურსათის ეროვნული სააგენტო. მე ისევ კამპანიის ნაწილს დავუბრუნე გასაგებია, რომ შეიძლება ბევრი პრეტენზია მათ შორის ამ ეთერშიც დაფიქსირებულა იმასთან დაკავშირებით, რამდენიც სწორი შერჩევითობით ხდება, ყველა უნდა მოწოდებოდეს თუ არა, ყველა სახის პროდუქტი უნდა მოწოდებოდეს თუ არა, ის კიდევ სხვა თემა არის და ეჭვიანობის თქვა დამოკიდებულების შედეგი არის. თუმცა რაც შეეხება კამპანიაზე, საზოგადოების ინფორმირებულობას. თქვენი ვებგვერდიც მათ შორის ემსახურება იმას სწორედ, რომ ვიყოთ ინფორმირებული იმ პროდუქტებთან დაკავშირებით და თქვა საქონელთან დაკავშირებით, რომელსაც მოვიხმართ. აი სააგენტოს მხრიდან თუ ყოფილა თუნდაც თქვენი შეთავაზება, რომ თქვენ მაინც მოგაწოდონ ინფორმაცია, რომ არა თქვა კამპანიურ ნაწილში, თქვა აი სატელევიზიო ეთერთან ამით დაინტერესებულ ადამიანს მაინც კონდეს მარტივი ხელმისაწვდომობა, რომ ინფორმაცია მიიღოს, აი რა იყიდოს, რა არ იყიდოს, როცა უფრთხილდება ამას. და არ იქეკოს ცხრილებში რაღაც ვებგვერდების ძალიან ბევრი პეიჯის უკან. იცით რა არის, ჩვენ წლების მანძილზე გვაქვს სააგენტოსთან საუბარი იმასთან და დავა იმასთან დაკავშირებით, მოვითხოვთ მათგან, რომ ყველა კვლევის შედეგი, პროდუქტის კვლევის შედეგი თუ უშუალოდ საწარმოების შემოწმების შედეგები გაასაჯაროონ ყველაფერი უკლებლივ. და ეს რა თქმა უნდა იქნება ძალიან ინფორმატიული მოსახლეობა. ერთსამი ვახტანგ დავამატოთ, რომ ეს ხო მათი ვალდებულებაა თქვენ აღნიშნეთ კანონით. არა, მათი ვალდებულება კანონით არის ის, რომ თუ აღმოაჩინეს დადასტურებულად მავნე პროდუქტი აღმოაჩინეს, ამის შესახებ გავრცელონ ინფორმაცია, ან თუ თქვათ რომელიმე საწარმო უქმნის საფრთხეს მოსახლეობას გააჩერონ და ამის შესახებ გავრცელონ ინფორმაცია. იცით რა არის, სხვადასხვა არგუმენტს ასახელებენ, ეხლა აჯობებს რომ მათ თავად ისაუბრონ. არა, ცხადია, ეხლა ეს კითხვა მათთან არ მაგრამ თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, ანუ ეს ხო ეჭვი არ არის, აი თქვენი აზრი რა არის, რა შეიძლება. ეშინიათ რომ ბიზნეს ინტერესები არ შეილახოს, იქიდან გამომდინარე რომ თქვათ კონკრეტული ბიზნესი მეწარმე თუ დაფიქსირდება რომ თქვათ არა მავნე პროდუქტს ყიდის ან არა სათანადო პირობებში ახდენს ოპერირებას, ეს იქნება დამაზიანებელი ბიზნეს ინტერესებისათვის. ამაზე ჩვენ გვაქვს ჩვენი არგუმენტები, რა თქმა უნდა. ხო და კიდევ არის ის ახლა არ ვიცი ამას ახლა ისინი თვითონ იტყვიან თუ არა, მაგრამ აცხადებენ ამას თვალთუჩურს ღია საჯარო შეხვედრებშიც, რომ ჯერჯერობით სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორების კვალიფიკაცია არ არის ძალიან მაღალი. და აქედან გამომდინარე არის შემთხვევები, რომ სხვადასხვა ინსპექტორები სხვადასხვანაირად აფასებენ საფრთხეს, რომელიც მომდინარეობს საწარმოდან. ამ შემთხვევაში პროდუქტებზე არ არის ლაპარაკი, კომპეტენციაზეც არ არიან დარწმუნებული ბოლომდე არ არის. ჩარჩო, რომელიც თუნდაც ჩარჩო არსებობს, მაგრამ ძალიან რთული არის. ძირითადად ხდება მაინც ესეთი აი ხარისხობრივი შეფასება და რთულია ესეთ ციფრებით და სიზუსტით შეფასება, როდესაც შედიხარ საწარმოში განსხვავებული ტიპის წარმოებში იქ საფრთხეების შეფასება რთულია. ეს ყველგან ასე. აი, ვახტანგ, ცოტა ბოლო კითხვა. აი, არსებობს თუ არა, მაინც რაღაც Forbes-ის გუნდიც ვართ, მაგიტო რეიტინგებთან დაკავშირებითაც კითხავთ. არსებობს თუ არა რაღაცა ტოპ 10 პროდუქტი, რომელიც აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, თქვენი ორგანიზაციის გამოცდილებიდან გამომდინარე, როგორც პროდუქტი, მუდმივად ხდება ეგრეთ წოდებულ რისკ ჯგუფში. ანუ ეს ამას გეკითხებით სურსათის უნებლობის სამსახურის ჭრილშიც, თქვენი დაკვირვებიდან და მონიტორინგიდან გამომდინარე და თქვენი დამოუკიდებელი დაკვირვება მონიტორინგი. ხო, პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ ესეთი დაკვირვება არ გვიწარმოებია პროდუქტებზე, ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ უფრო საფრთხის შემცველია ცხოველური წარმოშობის პროდუქტები. იქიდან გამომდინარე, რომ არის დაბინძურების უფრო მეტი საფრთხე და შედეგიც არის უფრო მძიმე იმ შემთხვევაში, თუ კი ადამიანმა მიირთვა ასეთი ტიპის პროდუქტი. და შესაბამისად ცხოველური წარმოშობის პროდუქტების მწარმოებელი საწარმოების საქმიანობა უფრო მეტი ყურადღების ქვეშ უნდა იყოს და ნუ ესეც არის ზოგადად ესეთი მიდგომა არის და ეს სწორია ეს ჩვენთანაც მსოფლიოშიც. შემთხვევა ფაქტიურად ვახტანგის პასუხი იგივე რომან ბადალიანის და სხვების მონაწერს, რაც საქმიანი დილის იმაზე მოდის, სადაც ფაქტიურად ანტისანიტარიულ პირობებზე არის საუბარი, იგივე ცხოველები, სადაც იკვებებიან და შემდგომ სადაც იყიდება. ანუ ღია სივრცეში ეგ ცალკე პრობლემაა. ეგ ცალკე თემა არის, რომელიც ერთიანად ძალიან ბევრი პრობლემაა ამ სფეროში და ამაზე ძალიან ბევრი საუბარი შეიძლება, მოკლედ და კარგი იქნება თუ პერიოდულად დაუთმოთ ამას, ოღონდ რაღაცა თემების მიხედვით. რა თქმა უნდა. შევთანხმდით.
გავაკეთოთ ასე. ახალი სეზონიც მოვა და ვახტანგ კობოლაძე ისევე როგორც სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის სხვა წარმომადგენლები, ამ შემთხვევაში ვახტანგი წარმოადგენდა ცენტრის მომხმარებელთა უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელს. ჩვენ ამ თემებს აუცილებლად გავაგრძელებთ საქმიანი დილის მაყურებლებისთვის და ნახოთ. იმედი მაქვს, რომ საკმაოდ ბევრი ვისაუბრებთ ამ თემაზე. ცხადია, ამაში იქნება აუცილებლად ჩართული სურსათის უნებლობის სამსახურების იმედია ისინიც მოხვდებიან ჩვენს ეთერში, რა თქმა უნდა, თუ კი სურვილს დაგვიდასტურებენ. უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, მით უმეტეს რაც არის აუცილებელი და აღმოჩნდა რომ არის ეს საკანონმდებლო ვალდებულებაც, რომ რისკის შემთხვევაში ეს ყველაფერი უნდა დასახელდეს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბიზნეს გადაცემა ვართ და არ მგონია ამ ქვეყანაში ჩვენზე მეტად ვინმე ბიზნესზე ზრუნავდეს ან ომბუდსმენობაზე. სხვა შორის ომბუდსმენი კიდე არ დაუნიშნავთ, ისევ მოვალეობის შემსრულებელია. ზურავი. აღმოსოს ყველა. კარგი. დროებით გემშვიდობებით გავალთ რეკლამაზე, ვიდრე ვახტანგს დავემშვიდობებოდეთ და გავაცილებდეთ. სულ მალე რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. საათით შესრულდა და იმედია უკვე ემზადებით, თან ემზადებით საქმიანათაც. 26 ივლისია. ჩვენ კი ვაგრძელებთ ჩვენს საქმიან დილას და სულ მალე შემოგთავაზებთ საინფორმაციო, ანუ ბიზნესზე და ეკონომიკაზე შემდეგ ბლოკს, თუმცა მანამდე კიდევ ერთი ინფორმაცია. თბილისის შემოვლითი რკინიგზის აშენებულ მონაკვეთს შესაძლოა მხოლოდ საავტომობილო გზის ფუნქცია ჰქონდეს. როგორც საქმის კურსს ჩვენს ერთ-ერთ პროექტს მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ავტორი კომპანიის დირექტორმა მამუკა სალუქვაძემ განუცხადა, ეს არის ერთ-ერთი გზა, რომელსაც ქალაქის მერიასთან ერთად გენერალური გეგმის ჯგუფი განიხილავს. რადგან შემოვლითი რკინიგზის პროექტში ცვლილებები შედის, საქართველოს რკინიგზა კიდევ მუშაობს პროექტის რამდენიმე ალტერნატიულ ვარიანტზე, რომელთა შორის არის სამგორსა და ავჭალაში მიწისქვეშა სარკინიგზო გვირაბების გაკეთების მოიაზრება და ნახოთ ახლა ამ შემთხვევაში საქართველოს რკინიგზის მხარეს არის უკვე თემა და ჩვენ ველით მათ ჩართულობასაც და მათ პოზიციასაც ამ გეგმის ამ ნაწილთან დაკავშირებით კიდევ ერთი რასაც შეგახსენებთ, რომ დღეს იწყება სწორედ პირველი საჯარო განხილვა ქალაქის გეგმისა და მიუხედავად ზაფხულის ხვატისა და შედარებით დასვენების სეზონისა, სადაგი დღეებისა, დარწმუნებული ვარ, რომ ავტორიტეტული სპეციალისტების, ექსპერტების, ნამდვილი ექსპერტების და არა უმრავლებული სატელევიზიო ექსპერტების ჩართულობა ამ პროექტში იქნება მაღალი საიმისოდ, რომ ქალაქის გეგმამ მართლაც რომ ისეთი სახე მიიღოს, რომელიც იქნება რაღაცა მნიშვნელოვანი დოკუმენტი ქალაქის შემდგომი განვითარებისა. კარგი, დაპირებული ანა ლაპიაშვილი სულ რამდენიმე წამში ბიზნესზე და ეკონომიკაზე წარმოგიდგენთ ინფორმაციებს. ვერით მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში გასამართს ხდომას, თუმცა იქამდე ბიზნეს სიახლეების ნაწილი, რომელიც დღეისთვის მოგიმზადეთ, სონიმ თბილისში ქარხნის აშენება რომ გადაწყვიტოს და ჩვენ მას უარი ვუთხრათ 3 ჰექტარი მიწის მიყიდვაზე ყოველგვარ ლოგიკას ცდება. ასეთი იყო დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის რომან კაკულიას პასუხი უცხოელებზე არამხოლოდ სასოფლო, არამედ არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისების შესაძლო აკრძალვასთან დაკავშირებით კერძო სექტორის მხრიდან გავრცელებულ ინფორმაციაზე. რომან კაკულია ვერ ხედავს იმის საჭიროებას, რომ კონსტიტუციაში სიტყვა მიწას წინ დაერთოს სიტყვების სასოფლო სამეურნეო, მაგრამ აღნიშნავს, რომ რადგან ქვეყნის შიგნით თუ გარეთ ამდენი შეკითხვაა, საჭიროა დაჩქარდეს მიწის შესახებ ორგანული კანონის მიღება, რომელიც ყველა კითხვას პასუხს გასცემს.
დავამშვიდოთ უნდა იმ დათქმით, რომელიც აქვს კონსტიტუციას, რომელიც ამბობს, რომ ორგანული კანონი შემდეგ ამ ყველაფერს დაარეგულირებს და ჩვენ არასოდეს არ გქონია კონსულტაციები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს შეიძლება შეეხოს არასასოფლო სამეურნეო მიწასაც. ამიტომ უნდა დავამშვიდოთ ახლა და პრინციპში ახლა ძალიან მარტივად რო ვთქვათ, მე მგონი ყოველგვარ ლოგიკას ცდება ახლა სწორნი რომ გადაწყვეტოს მაგალითად თბილისში კაფეს აშენება და ჩვენ მას ვარი უთხრათ, იმიტომ რომ 3 გექტარი მიწა არ მივკვიდოთ, იმიტომ რომ ასეთ ინვესტიცია განხორციელდეს, ახლა ამ ლოგიკასთან არავინ არ არის ახლოს. სასოფლო სამეურნეო მიწას რაც შეეხება, ის სხვა მოსაზრებები ჰქონდა და საფუძველი ჩვენი ბრძოლობისა სწორედ ეს იყო და ამიტომ როდესაც ორგანული კანონი იქნება მიღებული, რა თქმა უნდა, უყურა დამშვიდება ამასთან დაკავშირებით, წინასწარ კი, რა ვიცი, ჩემი კომენტარი და ჩემი კოლეგების კომენტარებიც, ბატონო გახარიამაც გააკეთა ამაზე კომენტარი, ჩვენ არ შევკრებილი ვართ და არ მიმსჯელია დაუშვათ არასასოფლო სამეურნეო მიწების იგივე კატეგორიის შეცვლასთან დაკავშირებით. საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფლობის განსაზღვრელი მოქალაქეობა არ უნდა იყოს. ასე უპასუხა ეკონომიკის სამინისტროსთან არსებული CFTA-ის სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელმა ნიკოლოზ ხუნძაკიშვილმა საქმის კურსის კითხვას, რომელიც უცხოელებზე სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისების შესაძლო აკრძალვას შეეხება. მისი თქმით, მთელი მსოფლიო ეძებს ადამიანებს, რომლებიც შეიძლება პოტენციურად ეკონომიკის დრაივერები გახდნენ და ეს ადამიანები აქ უნდა ჩამოვიყვანოთ. ხუნძაკიშვილი უცხოელებზე სასოფლო სამეურნეო მიწის გაყიდვის აკრძალვის წინააღმდეგია, მაგრამ ამავე დროს ფიქრობს, რომ გარკვეული ლიმიტის შემდეგ მიწა ქართველებზეც არ უნდა გასხვისდეს და მხოლოდ იჯარით უნდა გაიცეს. ერთად კვოტას დავაცესებდი ყველასთვის 5 ჰექტარზე, 5 ჰექტარის ზემოთ რამდენიც გინდა გქონდეთ, ეს იქნებოდა მაგალითისათვის იჯარა და გადაიხდით ზუსტად იმდენ თანხას, რამდენსაც ახლა ქონების გადასახადით ვიხდით, მიწის გადასახადის სახით ვიხდით. ეს არის ის მოდელი, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაშია, განსაკუთრებით მცირე მიწიან ქვეყანაში. ამ შემთხვევაში აღარ იქნებოდა შეზღუდვა, თქვათ, საქართველოს მოქალაქე თუ არა საქართველოს, ყველას რაღაცა კვოტა ექნებოდა იმის ზემოთ იქირავე მიწა. აი, საბერძნეთზე აქტიურად იყენებს მაგალითად, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ უშველებელი ვილები მათ შორის საბერძნეთში, რომელსაც აქვს რაღაცა კონკრეტული ღობე, შემოღობილი, ის არის მისი საკუთრება, დანარჩენი არის უკვე ნახირავები და ჩვეულებრივად და იმდენს იხდია, რამდენსაც გადაიხდიდა მიწის გადასახადს მის საკუთრებაში თუ იქნებოდა. მივხვდით ხო, ანუ აი ესეთი მოდელები შეიძლება, რატომაც არა. არა უცხოელებს აკრძალვა. რა შუაშია უცხოელი, მე დღეს ამ მომენტში შემიძლია უცხოელი გავხდე და უცხოელს შეუძლია ნებისმიერ მომენტში ქართველი გახდეს, ხო, საქართველოს მოქალაქე. ეს არ არის შეზღუდვა, ეს არ უნდა იყოს იმისი განსაზღვრელი ნატურალიზაციას ექვემდებარება ყველა და საქართველოს მართლა ფენომენალური ქვეყანაა, ვინც ჩამოვიდა ფაქტიკულად მეორე თაობის შემდეგ ქართველი გახდა. ასე რომ სისხლის ანალიზს არავინ არ დაიწყებს, ვინ არის ქართველი და ვინ არა და რა ჩანაწერი აქვს პასპორტში, თუმცა პირიქით მთელი მსოფლიო ეძებს ისეთ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება პოტენციურად ეკონომიკის დრაივერები გახდნენ და ეს ადამიანები შეიძლება ჩამოიყვანო აქ. დეველოპერები კი ეკონომიკის სამინისტროს სახელ ინიციატივას აკრიტიკებენ, რომელიც დასრულებულ საცხოვრებელ ბინებში აღმოჩენილი დეფექტების დაზღვევას ეხება. მათი აზრით ეს არაგონივრული ტვირთია, როგორც ბიზნეს სექტორისათვის, ისე მომხმარებლებისათვის. ამ ინიციატივას კი კანონპროექტის სახე ჯერ არ აქვს, თუმცა შეხვედრები უკვე გაიმართა როგორც მშენებლებთან, ისე სადაზღვევო კომპანიებთან. სამშენებლო სექტორის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ დასრულებულ ობიექტებზე აღმოჩენილი დეფექტების დაზღვევის სისტემა მხოლოდ გაუმართლებელი ხარჯი იქნება, რადგან ახალი სამშენებლო კოდექსი ტექნიკური ზედამხედველობის საკმაოდ მკაცრი ნორმების დანერგვას ითვალისწინებს, რაც ამცირებს იმის ალბათობას, რომ ისეთი სახის ხარვეზები გამოვლინდეს, რაც სახლს საცხოვრებლად უარგის გახდის. დეველოპერებმა თავიანთი უკმაყოფილება ეკონომიკის სამინისტროში ამ საკითხზე გამართულ შეხვედრაზეც დააფიქსირეს. პოზიცია გვაქვს უარყოფითი, იმიტომ რომ ვერ ვხედავ ამის საჭიროებას და მგონია რომ ეს ამ შემთხვევაში სადაზღვევებს აწყობს ძალიან, მაგრამ absolუტურად ვერ ვხედავ იმის მიზანს თუ რას ემსახურება ეს. იმიტომ რომ დღეს როცა შემოდის სერტიფიცირებული და მარეგულირებელი ორგანოების, ესე ვთქვათ, ინსტიტუციები და კოდექსი ამას გულისხმობს, ზუსტად იგივე, ესე ვთქვათ, სპეციალისტებს უნდა დაუკვეთონ ამათმა სადაზღვევო კომპანიებმა ჩვენი შემოწმება. მაშინ როცა ეს შემოწმება ისედაც მიმდინარეობს და მგონია რომ ეს უბრალოდ ამ შემთხვევაში ტყუილი ხდა არის, საუბარი არის სავალდებულო დაზღვევაზე. რამდენი შემთხვევა არის, რომ ამის გამო ქონდა აღმოჩნდა პრობლემა. რამდენი შემთხვევა იცით თქვენ, რომ თქვა ისეთი უშუალო პრობლემა დადგა, რომ სახლი ახლა აშენებული დაინგრა. მე ეს პროფესორი ეგეთი ინფორმაცია არ მაქვს. დაზღვევა
მით უმეტეს ახალაშენებულ შენობებზე, როცა ჩვენ ახალი რეგულაციების სამშენებლო კოდექსის შემოგვაქვს, ახალი გენერალური გეგმას ვამტკიცებთ და კონტროლი უნდა განხორციელდეს მასალებზე, სახანძრო დაცვის სისტემებზე და ასე შემდეგ, ახალ შენობა დავაზღვიო, კიდევ მიუღებელია. თუმცა მიუღებელია ნებაყოფილობით უნდა მოხდეს ეს. იმიტომ რომ მე არ უნდა დავაზღვიო და შეიძლება არც მოსახლეობას თუ არ უნდა დაზღვევა, არ უნდა დააზღვიოს, იმიტომ რომ ყველგან ნებაყოფილობითია. არასწორია. დამატებითი ხარჯებია, რა თქმა უნდა. თავად სადაზღვევო ინდუსტრია დაზღვევის ამ ახალი მიმართულების დანერგვას მიესალმება. საქართველოს სადაზღვევო ასოციაციის თავმჯდომარის დევი ხეჩინაშვილის ინფორმაციით საუბარია 10 წლიანი სავალდებულო დაზღვევის შემოღებაზე. ჯერჯერობით უცნობია რა დაუჯდებათ დეველოპერებს ეს ვალდებულება, თუმცა ხეჩინაშვილის გათვლებით 1 კვადრატულ მეტრ ფართზე რამდენიმე $. იქნება და ეს თანხაც სავარაუდოდ საბოლოოდ მომხმარებლის გადასახდელი გახდება, რადგან მშენებლები ბინის ღირებულებაში ასახავენ ფასს. 10 წელი ვარ პასუხისგებელი, ძალიან გრძელ ვადაში ვარ პასუხისგებელი იმაზე, რომ გამოჟღავდეს ფარული დეფექტი. რაც უფრო ყოველი წელი აქ ზდის რისკს, ესე ვთქვათ, მაგრამ უფრო კარგად არის დაცული საბოლოო მფლობელი. ეს არის იდეა. ეხლა ჩვენ ვლაპარაკობდით 10 წელზე, იმიტომ რომ არსებობს ამ დაზღვევის ესეთი 10 წლიანი ფორმა, დეცინალი ქვია, საერთოდ 10, რომელიც ევროპაში საკმაოდ გავრცელებულია, სწორედ სავალდებულო სახით, საფრანგეთში, ესპანეთში და ბევრ ქვეყანაში. მომხმარებელი რო იყოს კომპენსირებული ასეთ შემთხვევაში დადგომის დროს, ამიტომ ხდება იქ სავალდებულო სახით მოთხოვნა. ახლა ეს ხო არ არის ეგეთი სავალდებულო დაზღვევები არ შემოდის იმისაც, რომ სადაზღვევო კომპანიამ ფული იშოვოს. რაც უფრო პატარა ფართია, უფრო ძვირია, დიდ ფართზე უფრო იაფია. ხო, მაგრამ რამოდენიმე რეალურად რო წარმოვიდგინოთ ეს ახლა რაღაცა ცოტა ზერელეთ, უნდა ვთქვათ, რომ რამოდენიმე $. კვადრატულ მეტრზე. რა ფორმით იქნება კანონპროექტი, ეს ჯერ არ ვიცით, მაგრამ რა თქმა უნდა, კითხვა დავუსვით იმ დეპუტატთან, რომელიც ამ დრომდე სამშენებლო სექტორში იყო წარმოდგენილი. ილია წულაია დეველოპერ კოლეგებს არ ეთანხმება და მიიჩნევს, რომ სამშენებლო დეფექტების სავალდებულო დაზღვევა ამ სექტორის გაჯანსაღებას, ბინებს კი უმნიშვნელოდ გაძვირებას უწინასწარმეტყველებს. მექანიზმზე მიმდინარეობს მსჯელობა, თუ რა სახით მოხდება ეს, მოხდება სადაზღვევო კომპანიის მიერ, ეს მოხდება მშენებლის მიერ, რამე თანხის დეპონირებით თუ ასე შემდეგ. სასტუმრო რუმში კურორტ კოხტა მიტარბის პროექტის პრეზენტაცია შედგა. პროექტი ბაკურიანში, კოხტაგორას მიმდებარე ტერიტორიაზე და მიტარბიში საერთაშორისო სტანდარტების 4 სეზონიანი კურორტის მშენებლობას და განვითარებას ითვალისწინებს. 2015 წელს სახელმწიფოსა და საქართველოს რეკონსტრუქციისა და განვითარების კომპანიას შორის გაფორმებული ხელშეკრულება კომპანიის მხრიდან კურორტზე სასტუმროების და აპარტამენტების კომპლექსის მშენებლობას ითვალისწინებს, ხოლო სახელმწიფო ინფრასტრუქტურასა და სათხილამურო ტრასების მშენებლობას განახორციელებს. პირველ ეტაპზე კოხტაგორას მიმდებარე რუმსის მშენებლობა და დაგეგმილი პროექტის საწყისი ეტაპი 2018 წლისათვის დასრულებაა. ამჟამად მიმდინარეობს პროექტის პირველი ეტაპის აქტიური სამშენებლო პროცესი. პირველ ფაზაზე დაგეგმილი 100 ნომრიანი სასტუმრო და 500 ერთეული აპარტამენტი. მიმდინარე სიტუაციაში კონსტრუქციული ნაწილი დასრულებულია, მიმდინარეობს გარე ფასადის შემოსვა, თერმომარეგულირებელი მასალებით და ესევე შიდა ინტერიერის მოსაპირკეთებელი სამუშაოები. 2018 წლიდან ჩვენ გეგმავთ, რომ პირველი სამშენებლო ბლოკი დავასრულოთ და პირველი ვიზიტორი მივიღოთ როგორც სასტუმროში, ესევე მასთან ინტეგრირებულ აპარტამენტებში. კომპანია კოხტა მიტარბთან ერთად გავაფორმეთ ხელშეკრულება და ვაშენებთ მიტარბის ტერიტორიაზე უნიკალურ ადგილას რუმსის სასტუმროს. ერთობლივი პროექტი იქნება კოხტა მიტარბთან ერთად, სადაც იქნება 100 ნომრიანი ახალი რუმს მიტარბი და ძალიან ლამაზი ერთ-ერთი კიდევ ახალი პროდუქტი რუმსისგან ჩვენ მომხმარებლისთვის, ქართველებისთვის პირველ რიგში და ასევე მოგზაურებისთვის იქნება ძალიან მალე შემოთავაზებული. თბილისის საქალაქო სასამართლომ თბილავი ამშენის აქციონერების არჩევანი არ დააკმაყოფილა. 5 წლიან დავაზე, რომელიც 2010 წელს კომპანიის აქციონერებისათვის ქონების იძულებით დათმობას ეხებოდა, სასამართლომ სარეზოლუციო ნაწილი გამოაცხადა. თბილავი ამშენის საკონტროლო პაკეტის ყოფილი მფლობელი პანტიკო თორდია საქალაქო სასამართლოს უკანონო გადაწყვეტილების მიღებაში მთავრობას კი სამართლიანობის აღდგენის დაპირების შეუსრულებლობაში სდებს ბრალს. მთელი ამ წლების განმავლობაში დეკლარირებული იყო, რომ სამართლიანობა აღდგებოდა. ახლა რაღაც მანქანების დაბრუნება
დაბრუნება და რაღაც წვრილმანი საკითხების დაბრუნება ფონს არ ქმნის საქართველოში სამართლიანობის აღდგენაზე, ამბობს ბიზნესმენი. მოსარჩელეები კი აღნიშნავენ, რომ სასამართლოს კოლეგიის თავმჯდომარე 2 კვირის წინ შეიცვალა და ატომიან საქმეზე გადაწყვეტილება მის შეუსწავლელად გამოიტანა. ისინი საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ზემდგომ ინსტანციაში გაასაჩივრებენ. ასეთი იყო ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილი, წინ უკვე სავალუტო მიმოხილვებელდება და საერთაშორისო ბაზრების ანალიზით შეთაგვიერდება დილა მშვიდობის. ანა 4 შაბათს დოლარი მედგრად იყო ძირითადი ვალუტების მიმართ, როცა ამერიკის საბინადრო სექტორის მონაცემები გამოვიდა და ამავდროულად ინვესტორები ელოდნენ ფედერალური სარეზერვო ბანკის ყოველთვიურ გადაწყვეტილებას მონეტარული პოლიტიკის შესახებ. ინვესტორები იმედოვნებდნენ, რომ გამჟღავნდებოდა ფედერალური სარეზერვო ბანკის გეგმები წლის მეორე ნახევართან დაკავშირებით. მათი ოპტიმისტური ნაწილი ელოდა, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი 1% განაკვეთს აწევდა და ამ დროს უბრალოდ გამოაცხადებდა, რომ აწევდა წელს კიდე მესამედ. და ამ დროისთვის, სანამ ეს მოლოდინი იყო, დოლარისთვის, ევროსთვის დოლარსა და 16 ცენტზე მეტი ღირდა. თუმცა როგორც კი ფედერალურმა სარეზერვო ბანკმა გადაწყვეტილება გაამჟღავნა და 1% განაკვეთები უცვლელი დატოვა, ამას შედეგად მოყვა, რომ დოლარის ფასმა მთელი 1 ცენტით მოიმატა და 1 ევრო, დოლარი და 17.9 ცენტი ღირს ახლა. იაპონური იენისთვის დოლარის ფასი 111-მდე დაეცა, ხოლო გირვანქა სტერლინგის ფასმა დოლარსა და 31 ცენტს გადააჭარბა. დოლარის კურსი ევროსთვის დოლარსა და 18 ცენტამდე მიიწევს, გადაკვეთს კიდეც ამ წერტილს, ასე ვარაუდობენ სარეზერვო ბანკის გადაწყვეტილების შემდეგ დოლარის გაიაფებას წინ ვეღარაფერი აღუდგება და ვალუტა დოლარსა 18 ცენტის ფასისკენ მიისწრაფის უკვე. ბიტკოინის ფასი დოლარისთვის $2500 ჩამოწდა, ისევე როგორც დავარდა ეთერიუმის ფასი, თუმცა ფედერალური სარეზერვო ბანკის გადაწყვეტილების შემდეგ იმ მომენტში ორივე კრიპტოვალუტა ისევ გაძვირებისკენ შემოbrunდა და ახლა ეთერიუმის ფასი $200 აღწევს, ხოლო ბიტკოინი 2500 მიდამოებშია ოდნავ დაბლა. თან ფულის გათხრებასთან დაკავშირებით ბიტკოინებით 4 მილიარდის გათეთრების ბრალდებით, როგორია? 4 მილიარდის. საბერძნეთში, სალონიკში რუსეთის მოქალაქე დააკავეს, მედიის ცნობით დაკავებული 6 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა დანაშაულებრივ ჯგუფს, რომელიც ბიტკოინებში თანხის კონვერტირებით ფულის გათეთრებას აღდგენდა. რუსეთის მოქალაქე სხვათა შორის შეერთებული შტატების მოთხოვნით არის დაკავებული. ოპერაცია 2 ქვეყნის თანამშრომლობით ჩატარდა. RBK წერს, რომ საბერძნეთის პოლიციის განცხადებაში რუსეთის მოქალაქე, რომლის ვინაობაც არ სახელდება გასაგები მიზეზების გამო, დაჯგუფების ტვინად არის მოხსენიებული. 4 მილიარდზე თუ არის ცნობილი მოდელი იყო, თბილისშიც დადიოდა ამ ბიტკოინებს თანხას გირიცხავდნენ, 30% იტოვებდი და დანარჩენი ბიტკოინს ყიდულობდი, საერთოდ უცხო ხალხს. ორჯერ შეგეძლო ეგეთი რამე გაეკეთებინა და ამ დანაშაულებრივ ქსელში ბევრი ქართველიც იყო ჩაბმული. კარგი, ესე კრიპტოვალუტებზე ვატყობ ჩვენ არა ვართ მარტო ავანგარდში, მისი პოპულარიზაციის. ეს ტკბილდამურაბა კაცი 4 მილიარდს აქ თუ დატოვებდა საქართველოში, მე უფრო გამიხარდებოდა. კარგი, გამჟღავდება ალბათ მისი ვინაობა, მაგრამ ვატყობ ცოტა გვიან, იმიტომ რომ ორიზე სახელმწიფო არის ამ ყველაფერში ჩართული, თუმცა ფულის გათეთრება რა ვიცი. ცოტა შედარებით შორს ჩვენგან. კარგი, გავიდეთ ახლა რეკლამაზე. განათლების თემით გიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. მეტი შემოსავლები ტელეპიროლს და ბიზნეს მედია საქართველოს. თქვენ კი კვლავ წარმატებულ დღეს გისურვებთ. 5 წუთში ვიქნებით ჩვენთან ერთად. თუმცა რეკლამაც ნახეთ, რეკლამაც მაგარი საინტერესოა ტელეპიროლზე.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ საქმიან ეთერს. განათლება საქმიანი სფეროთი დაინტერესებულთათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება და ჩვენი ქვეყნისთვის ეს ძლიერი მხარე დიდად რომ არ არის, ასეც ვფიქრობ, და დისკუსიის მიზეზი ვერ გახდება. არსებული ვითარების შესაძლებლად ბევრი წელია ბევრ ხერხს მივმართავთ და არაერთი რეფორმის მომსწრედ გავხდით. შედეგებს კიდევ ერთი სიახლიდან სულ მალე უნდა დაველოდოთ, იმედია განსაკუთრებით წარმატებულს. უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის რეფორმის ფარგლებში მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა. ამ რეფორმის მიზანია უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში განათლების ხარისხის გაუმჯობესება და სტუდენტზე ორიენტირებული საგანმანათლებლო გარემოს უზრუნველყოფა. რა იგულისხმება ამ გეგმის მიღმა და რა შედეგებს უნდა დაველოდოთ, ამაზე სტუმრებისაგან ველით პასუხებს. იმასაც გეტყვით, რომ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი ეს დღეები საქართველოში საერთაშორისო ექსპერტებს მასპინძლობს და გვექნება შესაძლებლობა, რომ მათი რეკომენდაციები მათ შორის საქმიანი დილის ეთერშიც მოვისმინოთ. მასპინძლობთ თამარ სანიკიძეს, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორს და ტეოფიკ ნავარის, კანადის შერბრუკის უნივერსიტეტის პროფესორს. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხარდივიდან ჩვენთან ერთად. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ გოგა ასკროვა დაგეხმარება თარგმანში, იმისათვის, რომ ჩვენი საუბარი სრულად იყოს მაყურებელთვისაც ხელმისაწვდომი და ქალბატონ თამარ, პირველ რიგში თქვენთან დავიწყებ კითხვით, რა გასაგებია სტუდენტზე ორიენტირებული სწავლება, თუმცა რა არის ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ამ შემთხვევაში რომ მოვაქციოთ ფორმალურად პუნქტები, რომელიც იქნება გათვალისწინებული რეფორმისას. ძალიან საინტერესო რეფორმა მიმდინარეობს. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მშვიდობიან და დილას გისურვებთ და წარმატებულ დღეს. მნიშვნელოვანი არის ის ნაბიჯები, რომელიც ამ კუთხით არის უკვე გადადგმული და აწი გადასადგმელი, იმიტომ რომ ეხლა რეალურად ვიმყოფებით უკვე დანერგვის ეტაპზე. დანერგვის ეტაპი ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ დანერგვის ეტაპზე ჩვენ მოვიწვიოთ ჩვენი უცხოელი კოლეგები იმისათვის, რომ ნახოთ ის რაც შევქმნით, რამდენად რეალისტურია, რამდენად კარგად მუშაობს და ეხლა ამჟამად აი ჩვენი სტუმარიც წარმოადგენს უფრო მეტად სამედიცინო სფეროს, იმიტომ რომ ჩვენ სამედიცინო განათლების რეფორმით და შეფასებით დავიწყეთ ეს ყველაფერი. რაც ცვლილებებზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი რადიკალური ცვლილება სტრუქტურულად რაში იყო? შეიცვალა შეფასების სტანდარტები. ანუ ჩვენ როგორც გარეშემფასებლები ვაფასებთ დაწესებულებებს და მის ამ შეფასების ფარგლებში ვაძლევთ მას უფლებას ან არ ვაძლევთ ფუნქციონირონ თუ არა. ვამოწმებთ ძირითადად ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმებით, რომელიც მე ვფიქრობ და ალბათ ძალიან ბევრი დამეთანხმება, რომ საქართველოში მოგვიძველდა, ამიტომ გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ვართ უკვე ასოცირებული წევრები ევროპასთან და გაგვაჩნია ჩვენი ასე ვთქვათ დღის წესრიგი, თუმცა ამ დღის წესრიგის მიხედვით ჩვენ მოვახდინეთ ევროპულ სტანდარტებთან ჩვენი ხარისხის უზრუნველყოფის სტანდარტების ასე ვთქვათ შესაბამისობაში მოყვანა. ეს შესაბამისობაში მოყვანა შეიძლება ლამაზად ჟღერს, მაგრამ ძალიან რთული სამუშაოა ერთი ჩვენთვის და მეორე უკვე დაწესებულებებისთვის, როგორ უნდა მოემზადონ ამისთვის. ამავდროულად დავიწყეთ მზადება, რომ მოვიპოვოთ საერთაშორისო აკრედიტაციის განხორციელების უფლება სამედიცინო მიმართულებით და ზუსტად ბატონი ტეოფიკ ნავარი წარმოადგენს იმ ორგანიზაციას, სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის პარტნიორ ორგანიზაციას, რომელმაც უნდა გასცეს უფლება ჩვენაირ დაწესებულებაზე, შევძლებთ თუ არა საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით სამედიცინო სკოლების, ანუ სამედიცინო უმაღლესი სასწავლებლების შეფასებას. ამიტომ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და ჩვენ დავიწყეთ ამისი შეფასებით და ჩვენი კოლეგები გვაკვირდებიან და გვეხმარებიან იმისათვის, რომ უპასუხოთ ყველა იმ გამოწვევას, რომელიც ერთი რომ ჩვენ მოგვიტანს წარმატებას, დაწესებულებებს მოუტანს წარმატებას და რაც თავარია ბენეფიციარი სტუდენტი, რომლიდანაც თქვენ დაიწყეთ სტუდენტზე ორიენტირებული სწავლების განხორციელება. სანამ კიდევ ჩვენ სტუმართან გადავთ, მინდა რომ ვადებთან დაკავშირებით გქონდეთ, აი საორიენტაციოდ ვადებს დაახლოებით როდისთვის იღებთ, რომ ჩვენ შედეგები შესაბამისად მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ნამდვილად არ გვინდა რომ დრო დავკარგოთ ტყუილად. ძალიან მოკლე პერიოდში მოვახდინეთ საკმაოდ ესეთი რადიკალური ცვლილებები კანონის დონეზე, რეგულაციების სტანდარტების დონეზე, მაგრამ ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენი კოლეგა პირველ რიგში ამ ეტაპზე როგორ შეგვაფასებს და თუ ეს შეფასება და რეკომენდაციები ანუ დადებითი იქნება, ჩვენ ალბათ უკვე გადავდგავთ მეორე ნაბიჯს და გავაკეთებთ უკვე განაცხადს იმისათვის, რომ ოფიციალურად შევფასდეთ და მოგვენიჭოს ამ აკრედიტაციის განხორციელების. Professor, great to have you here with us. დიდი მადლობა დღეს რომ ჩვენთან იმყოფებით. About your background, you told me before the live that it's your მანამდე სანამ გავიდოთ ეთერში, მითხარით რომ ეს გახლავთ პირველი ვიზიტი საქართველოში, ისიც მოგახსენეთ რომ სავარაუდოდ
ბოლო ვიზიტიც არ იქნება. You need just first attempt to be here and that's it. მე მინდოდა ხაზის გამესვა იმას რომ მაინც პირველი ვიზიტის ჩარჩოებში იმყოფებით აქ, მაგრამ story happening in Georgia maybe last. ხდება საქართველოში ამის შესახებ თუ ბრძანდები საქმის კურსში 20 წლის young generation განმავლობაში უმეტესობა ახალგაზრდები ორიენტაციას იღებენ ჯანდაცვის სფეროში მოღვაწეობაზე მენეჯერულ თანამდებობებზე საექიმო საკმაოდ პოპულარული გახლავთ სამედიცინო სფერო საქართველოს ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ ხარისხზე და სამედიცინო განათლება თავისებურ პრიორიტეტად იკვეთება საქართველოში შეიძლება თქვენ პირველ საბეჭდილებაზე რომ მოგვახსენოთ და როგორ შეაჯამეთ სამედიცინო სფეროს ფუნქციონირებას მე ხედავ რომ სამედიცინო სფერო პრიორიტეტი გახლავთ საქართველოში ჩვენ მუშაობთ აკრედიტაციის საკითხებზე და ამაზე მოგახსენებთ რადგანაც იგი მნიშვნელოვანია მრავალი მიზეზის გამო პირველი სამედიცინო უმაღლეს სასწავლებლებში საჭიროა მართლა მესეურებმა იცოდნენ სწორი მიმართულებით მიდიან თუ არა მათგან მოითხოვება მაღალ დონეზე მომზადებული ექიმები ქვეყნის საჭიროებიდან გამომდინარე და უნდა გააჩნდეთ ინფორმაცია ამას ჯეროვნად აღწევენ თუ არა მეორე პროფესორ მასწავლებლებმა სამედიცინო უმაღლეს დაწესებულებებში უნდა იცოდნენ ასევე სწორი მიმართულებით მოძრაობენ და იგივე ეხება სტუდენტებს იღებენ თუ არა შესაბამის დონეზე განათლებას რათა ქვეყანას მოემსახურონ უკეთესად აი ეს გახლავთ აკრედიტაციის მიზანი მეორე ძალზე მნიშვნელოვანი საკითხი ეს გახლავთ ინტერნაციონალიზაცია მობილურობის დონე ძალზე მაღალია სტუდენტები ერთი ქვეყნიდან მეორეში შეიძლება გადადიოდნენ მოძრაობდნენ მოგზაურობდნენ რათა მიიღონ ცოდნა იგივე ეხებათ ექიმებს და ზოგიერთმა ქვეყანამ შეიძლება თავისებური შეშფოთებაც გამოთქვას რამდენად სხვა ქვეყნებში სამედიცინო განათლების ხარისხი შესაბამისია I mean did you have this interview before I said you were responding fantastically because that accreditation was my second question I knew that yeah და ასევე მოგახსენებთ რომ თქვენ დამასწავლეთ more about lecturers and lecturers and თუ შეიძლება უფრო მეტად რომ მოგვითხრათ მასწავლებლებზე სტუდენტებზე ისევ და ისევ თქვენ პირველ შტაბეშტილებას ვითხოვთ. პირველი შტაბეშტილება საკმაოდ დადებითი გახლავთ. აკრედიტაციის სფეროში მრავალი წელია მოღვაწეობ და მოგახსენებთ რატომ კანადაში, იმიტომ რომ კანადის მოქალაქე გახლავარ. კანადაში 70 years სამედიცინო უმაღლესი სასწავლებლები აკრედიტაციას შემდეგი ბოლო 70 წელი გადი 4 წლის შემდეგ ჩვენ ცენტრში იღებენ აკრედიტაციას ის სამედიცინო სტრუქტურა რომელსაც აკრედიტაცია არ გაუვლია ვერ მიიღებს ვერ სტუდენტებს და ვერ დაფინანსებას აი ეს გახლავთ აკრედიტაციის მნიშვნელოვანი საკითხი ეს ეხება სამედიცინო სწავლების მიმართულებას და არა კვლევას კვლევა რა თქმა უნდა ძალზე სერიოზული საკითხია მაგრამ აქ საქმე ეხება ექიმების მომზადებას კარგი ექიმების ჩამოყალიბებას რეგულარულად ხდება ეს მუდმივად და შედეგები კანადაში აკრედიტაციის პროცესისა საჯარო ხდება საზოგადოებამ იცოდეს აი ეს უმაღლესი სასწავლებელი სრული აკრედიტაციის პირობებში მუშაობს მეორე ნაწილობრივ და ასე შემდეგ პირველი საბეჭდილება რომ მოგვახსენოთ საქართველოს სამედიცინო სასწავლო დაწესებულებებზე ისინი აკმაყოფილებენ თუ არა მოთხოვნებს და დააკმაყოფილებენ თუ არა სააკრედიტაციო მოთხოვნებს უახლოეს მომავალში რამდენიმე საკითხს მინდა ნათელი მოვფინო სამედიცინო სკოლების აკრედიტაცია გახლავთ ეროვნული პასუხისმგებლობა მათი გადასაწყვეტია საკრედიტაციო სააგენტოს გასცემს თუ არა აკრედიტაცია უნიშნულოვანესია მოხდეს ასევე იმის შეფასება რამდენად საკრედიტაციო სტრუქტურები ფუნქციონირებენ ჯეროვნად ეს გვეხება ჩვენ და
პროგრამა მიმდინარეობს ესეთი აკრედიტაციის ცენტრის აკრედიტაცია. ეს არის ეროვნული პასუხისმგებლობის საკითხი. და სააკრედიტაციო სააგენტოს აკრედიტაციას რამდენიმე ეტაპია გასავლელი. პირველი ეს არის ის რომ უნდა გავაანალიზოთ ის დოკუმენტაცია რომელიც სოფლიო ფედერაციას გაეგზავნა. მეორე რამდენად ეს გახავთ დამოუკიდებელი სტრუქტურა, ინტერესთან კონფლიქტი არ უნდა არსებობდეს და არაფერი არ უნდა უშლიდეს მათ შესაბამისი ანალიზი და განჯა აწარმოოს სიტუაციას და ზოგადად ასევე ჩვენ უნდა დავწმუნდეთ და ბოლომდე ჩავწვეთ დეტალებს თუ როგორ მიმდინარეობს აკრედიტაციის პროცესი საქართველოში. ყველა ეტაპის თვალსაზრისით პირველი ნაბიჯი გახლავთ თვით ანალიზი. სამედიცინო სასწავლო დაწესებულებამ საკუთარი აზრი უნდა დადოს. რა მდგომარეობა, რა გასაუმჯობესება. შემდეგ ვიღებთ თვით შეფასების ანგარიშს და შემდეგ გუნდის მოწვევა ხდება შეფასებისთვის და გუნდი აფასებს იმას თუ როგორ ჩაატარა ამ სამცენო დაწესებულებამ საკუთარი თვით შეფასების ანალიზი და ასევე უკვე გარე თვალით დანახვა ხდება მთელი პროცესი. აი დაახლოებით ესეთი პროცესი ხორციელდება. ჩვენ რა ეტაპზე ვიმყოფებით აი ამ ჯაჭვის თვალსაზრისით. პირველ რიგში თქვენ გადიხართ აღიარების პროცესს. ეს გახავთ პირველი ნაბიჯი. ეს პროცესი უკვე დაიწყო. სოფლიო ფედერაციამ და მე მათი მრჩეველი გახლავართ და მათი დავალებით ვიმყოფები საქართველოში. პირველი უნდა განვიხილო დოკუმენტაცია და საკამაოდ დაძაბულად მამუშავებ. Just observe and to make some comments. მოვახდინო მოვახდინო კომენტარები და ამაზე ზუსტად ვესაუბრები ჩემ კოლეგებზე. The next step განვიხილო სტანდარტები, რომელიც ქვეყანაში გამოიყენება. შემდეგი ნაბიჯი იქნება სოფლიო ფედერაციის ექსპერტთა გუნდის ჩამოსვლა, ჯგუფის ჩამოსვლა, რათა დავინახოთ ხომ არ არსებობს ინტერესთა კონფლიქტი, დეტალურად გაანალიზოს დოკუმენტები. მოხდება ვიზიტები უმაღლეს დაწესებულებებში სააგენტოში პირველ ეტაპზე ვიმყოფებით რომ გიპასუხოთ. Still insisting about some recommendations. ისევ და ისევ რეკომენდაციებზე ხდება აქცენტირება, ესე მუშაობს რეპორტერები, აი ესეთი დაბეჯითებით ითხოვენ ჟურნალისტები პასუხს, აეხლა შევიკავებდი რეკომენდაციებისგან. რადგანაც პირველი ნაბიჯია მხოლოდ და მხოლოდ გადადგმული. მე მგონი ღირს კომენტარის გაკეთება ამ თემაზე, მაგრამ მანამდე ერთი კითხვა. ეს პირველი მცდელობაა ამ ტიპის კომუნიკაციის და დამაინტერესა ბებიებისთვის ყველაზე საყვარელმა პროფესიამ ეს რის გამო სამედიცინო მიმართულება დარწმუნებული ვარ ბევრი მიზეზი გქონდათ რომ მაინდა-მაინც ეს თემა აირჩიეთ პირველ შესაფასებლად. ჩვენ შიდა პრობლემების თავი რო დავანებოთ, გვაქვს სერიოზული პრობლემა, რომელიც უბრალოდ ჯერ არ არის პრობლემა, მაგრამ შეიძლება რომ გახდეს. 2023 წლამდე თუ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის პარტნიორის მიერ დადგენილი სტანდარტებით ქვეყნები და ქვეყნებში არსებული სამედიცინო სკოლები არ გაივლიან აკრედიტაციას, მათი სტუდენტებისთვის და პერსონალისთვის საერთაშორისო სალიცენზიო გამოცდებზე დაშვება აღარ იქნება. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომაც გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი პრიორიტეტები გამოვსახეთ, მაგრამ ერთი რამე არის კიდევ მნიშვნელოვანი. ის რაც ჩვენ გავაკეთეთ ახლა სამედიცინო მიმართულებით, ეს არის ნორმალური გზა, როგორ უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ კარგი ხარისხიანი, შედეგზე ორიენტირებული შეფასება გავაკეთოთ. ანუ რასაც გავაკეთებთ სამედიცინო მიმართულებით,
იგივეს გავაკეთებთ სხვა მიმართულებითაც, ანუ სისტემა მუშაობს ერთი მიმართულებით. შესაბამისად, სამედიცინო სკოლების შეფასების გარდა ზაფხულში, უფრო აგვისტოში და ასე ვთქვათ, სექტემბრის დასაწყისში კიდევ 3 პილოტირება გვაქვს დაგეგმილი უკვე სხვა სასწავლებლების არასამედიცინო მიმართულებით. ანუ სისტემა ავაწყვეთ ისე, რომ იყოს ეს მისაღები საერთაშორისო სამედიცინო აკრედიტაციისთვის და ასევე ჩვენ გვაქვს გამიზნული, რომ გავხდეთ ხარისხის უზრუნველყოფის ევროპის ასოციაციის წევრები და წლის ბოლოს გეგმავ რომ გავაკეთოთ ამაზეც აპლიკაცია. ამიტომ მთლიანად შევცვალეთ სისტემა, რაც გქონდა ამ შეფასების და გავაკეთეთ ისეთი ხარისხზე ორიენტირებული, შედეგზე ორიენტირებული შეფასება. განსხვავება არის უწინ თუ ვაფასებდით ჩადებულ რესურსებს, ახლა უყურებთ პროცესი როგორ მიდის, რა შედეგზე გადიან. ეს არის შეიძლება დროს ისევ ძალიან ვუსწრებ და მინდა რომ რაღაც განსაკუთრებულად დრო დაგჭა რომ იცოდე. ერთი კითხვა მინდა დავსვათ, ჯანდაცვის სამინისტროსთან თუ იყო კონსულტაციები და ის ექიმები, რომლებიც უკვე სამედიცინო უნივერსიტეტის დამთავრებულები არიან, საქართველოში რა პერსპექტივის მქონეები აღმოჩნდებიან, გარდა იმისა, რომ საერთაშორისო მათ ბევრი პროგრამები ექნება. აი 2023 წლამდე არ აგვიშავს. 2023 წელს, როდესაც უკვე მოვა ასე ვთქვათ ის დედლაინი, რომელზედაც გველაპარაკება მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, მერე პერსპექტივა შეესწრება. საქართველოში მუშაობის პრობლემა არ იქნება, მაგრამ პირდაპირ გამოჩნდება, რომ ჩვენ არ ვართ იმ საერთაშორისო სამედიცინო საზოგადოების წევრი, რომლითაც უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ჩვენი ასე ვთქვათ განვითარება პროფესორ-მასწავლებლებისა, თვითონ სტუდენტებისა დამოკიდებული ამ ინტერნაციონალიზაციას და რამდენად ჩვენ მსოფლიოში მოძრაობთ და იმ თანამედროვე და უახლეს ასე ვთქვათ ტრენდებს და ისინი მოძრაობენ ჩვენთან. ისინიც მოძრაობენ, ამაშია საქმე ჩვენთან და ჩვენ პარტნიორებსაც დავკარგავთ თუ ასე ვთქვათ კარგად არ მოვიქცევით. ბიზნესის სფეროს რომელიც შეიძლება სამედიცინო კი, ძალიან, იმიტომ რომ ეს შემოწმება გულისხმობს პრაქტიკის ობიექტების შემოწმებასაც არა მხოლოდ სასწავლებლების, იმიტომ რომ პროგრამები შედგება სხვადასხვა კომპონენტებისგან და რაც თავარია დღეს გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო დარგობრივ საბჭოებთან, რომელთაც გადახედეს მათი სტანდარტების მიხედვით დარგობრივ მახასიათებლებს, ანუ პროგრამა სამედიცინო მიმართულებით პროგრამები რას უნდა ეფუძნებოდეს, ეს რეგულირებადი პროფესიაა და ამას აუცილებლად სჭირდება დარგობრივი მახასიათებლების დამტკიცება, დარგობრივი მახასიათებლების დამტკიცებაც უნდა მოხდეს შესაბამისი სტანდარტის მიხედვით, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი სამედიცინო პროგრამებით გათვალისწინებული იქნება ის უახლესი მედგომები და ყველაფერი საჭირო, რაც ამ რეგულაციის ფარგლებში. ბოლო კითხვა ამ თემაზე, ეს პროცესი შეფასების დროში როგორ არის გამოხატული, ანუ ან შედეგი როდის გეგმა არის ესეთი, ბატონი ნავარი ალბათ მოგვიმზადებს ჩვენ რეკომენდაციებს მომდევნო 2 კვირის განმავლობაში და გვეცოდინება ჩვენ კიდევ რა გვაქვს შესაძლებელი იმისათვის, რომ უკვე განაცხადი გავაკეთოთ წევრობაზე. ის, რაზედაც ჩვენ ახლა უკვე ვისაუბრეთ აქამდე, მაძლევს იმისი თქმის საშუალებას, რომ წლის ბოლოს ან 2018 წლის დასაწყისში შევძლებთ უკვე რომ გავაკეთოთ განაცხადი და თვითონ საქმის წარმოება აქვთ დაახლოებით 8 თვიანი. ძალიან ისეთი ძიმე შეფასებას გავდივართ 18 წელს შესაძლოა უკვე პირველი პასუხი. ნამდვილად და რეალისტურიც არის. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. Thank you professor for being with us. მადლობა ბატონ პროფესორო. Thank you. Being so respectful. Pleasure was ours. Again I was very impressed with მიღებისთვის ჩემზე სტაბილობა მოახდინა მოტივაციის თვალსაზრისით. Very strong. იმ ადამიანების მხრიდან ვისაც შევხვდი. დავინახე ძალიან სერიოზული ნება საერთაშორისო სტანდარტები დაგმაყოფილების და very comparable to და სტანდარტები ლისკენ საქართველოს ისწრაფის, როცა გავეცანი დავინახე, რომ საერთაშორისო შესაბამება და დარწმუნებული ვარ, რომ საერთაშორისო აკრედიტაციას გაივლი და ამისთვის ყველა საფუძველი აქვს. აი ხა მე ვფიქრობ, რას დაწერთ რეკომენდაციაში, ალბათ 2 კვირის შემდეგ. მადლობ. Okay, თამარ სანიკიძე, განათლების ხარისხის ეროვნული უკაცრავად განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი და ტეოფიკი ნავარი, კანადის შერბრუკის უნივერსიტეტის პროფესორი სტუმრობდნენ. დილიდან მადლობა მათ ამ სტუმრობისთვის და გადავალ უკვე პარლამენტში კალენდრის სკოლაზე და შემდეგ უმასპინძლებთ კიდევ ერთ სტუმარს და ვისაუბრებთ მათ შორის გაგაცნობთ NDA-ის გამოკითხვის იმ კითხვაზე პასუხს, რომელიც წელს პირველად დაისვა და პარალელურად დაუპირისპირებთ მას კიდევ ერთ კვლევას, რომელიც ეხება უშრომის უსაფრთხოებას, ასე რომ დაგვალოდოთ რამდენიმე წუთში ვართ პირდაპირ ეთერში.
1980 წლის 27 ივლისს ანდრეი სახაროვმა საბჭოთა ფიზიკოსი და პოლიტიკური მოღვაწე, დისიდენტი და კანონით დამცველი პირველი საბჭოთა წყალბადის ბომბის ერთ-ერთი შემქმნელი. 1975 წელს მშვიდობის დაცვაში ნობელის პრემიის ლაურეატმა ღია წერილი გაუგზავნა ცენტრალური კომიტეტის გენერალურ მდივანს ლეონიდ ბრეჟნევს. ავღანეთში საომარი მოქმედებები უკვე 7 თვეა გრძელდება. დაიღუპა და დასახიჭრდა ათასობით საბჭოთა მოქალაქე და 10,000-ობით ავღანელი. ძირითადად მშვიდობიანი მოსახლე. მილიონზე მეტი ავღანელი გახდა ლტოლვილი. საბჭოთა კავშირის შიგნით იზრდება გამოკონტროლებელი ზემილიტარიზაცია, იზრდება რეპრესიული ორგანოების სახიფათო როლი. წერილი პასუხგაუცემელი დარჩა. 1924 წლის 27 ივლისს დაიბადა ოთარ თაქთაქიშვილი, ქართველი კომპოზიტორი, საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი, ლენინური პრემიის ლაურეატი და საბჭოთა კავშირის სახელმწიფო პრემიების ლაურეატი. მას ეკუთვნის საბჭოთა საქართველოს რესპუბლიკის ჰიმნი, რომელიც ჯერ კიდევ თბილისის კონსერვატორიის სტუდენტობისას დაწერა. ოთარ თაქთაქიშვილის შემოქმედება იყოფა ორ პერიოდად: 40-50-იანი წლები, როცა იგი მხოლოდ სიმფონიური მუსიკის ჟანრში მუშაობს და 60-70-იანი წლები, როდესაც საოპერო და ვოკალურ სიმფონიურ ჟანრებს მიმართავს. NDA-ის გამოკითხვის მიხედვით, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა, მე მგონი უკვე ისეთ მოედო ყველაფერს, რომ ზედმეტად არ არის საჭირო, მაგრამ აი ამ დეტალს შევეხებით. ეროვნულ დონეზე გამოკითხულთა 73% მიიჩნევს, რომ მუშების, ანუ მათი შრომის პირობები, ვინც ფიზიკურად შრომობს, უსაფრთხო არ არის. 14%-ს პირიქით მიაჩნია, თვლის, რომ შრომის პირობები მუშებისთვის უსაფრთხოა, ხოლო 13%-მა არ იცის, არ იცის ყველა გამოკვლევაში მაგიჟებს ხოლმე, მაგრამ ნუ რაც არის. კვლევის ფარგლებში შრომით უფლებებთან დაკავშირებით სხვა შეკითხვებიც დაისვა, მაგალითად, გამოკითხულთა 66% მიიჩნევს, რომ შრომითი უფლებები კარგად არ არის დაცული კერძო სექტორში, ხოლო 19% თვლის, რომ პირიქით შრომითი უფლებები კერძო სექტორში კარგად არის დაცული. კიდევ ერთი კვლევა ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით ჩატარდა, რომელმაც გამოავლინა მოსახლეობის გათვითცნობიერებულობა და აღქმა ადამიანის უფლებების და მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით და ასევე მიმართებაში, რამდენად განსხვავებულ სურათს იძლევა ამ კვლევის შედეგი. მოდი ამაზე პირდაპირ გადავალ რუსო ტუშურთან, რომელიც არის ევროკავშირისა და გაეროს ერთობლივი პროგრამის ადამიანების უფლებები ყველასთვის ხელმძღვანელი. მადლობა რუსო, დილიდან ჩვენთან ერთად ყოფნისთვის, დილა მშვიდობის. მოგესალმებით. კარგი, ძალიან მოკლე აუთლაინი რო გითხრა ამ კვლევისა და შედეგებისა, ანუ გავაგრძელოთ ჩემი კითხვა, რამდენად განსხვავებულ სურათს ვიღებთ, იმიტომ რომ საკმაოდ სქელტანიანი დოკუმენტის ანგარიში რაც ვნახე, საკმაოდ ბევრი კითხვა გამიჩნდა, როგორც მაინც დომინირებს მე როგორც ხდები შრომითი უფლებების თემა.
მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა კვლევის დაინტერესებისთვის. ვინაიდან ვთვლით, რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი კვლევა იყო. გამოვკითხეთ საქართველოს ტერიტორიაზე 5000 ადამიანი, როგორც თბილისში, ასე სხვა ქალაქებში და სოფლად ცხოვრები მოსახლეობა. და მოგცა ძალიან საინტერესო სურათი, რას ფიქრობს საქართველოს მოსახლეობა, რა განწყობა აქვს რისი ჯერა ან რისი არ ჯერა ადამიანის უფლებების და მართლმსაჯულების ინსტიტუტებთან დაკავშირებით. ადამიანის უფლებების კომპონენტში ჩვენ რამდენიმე კატეგორიად დაყოფილი კითხვა გქონდა და საკმაოდ ყოვლისმომცველია ეს კვლევა, ვინაიდან თითოეული ინტერვიუ დაახლოებით 1 საათი გრძელდებოდა თითოეულ ინტერვიუერთან. კი ბატონო, ამის ზემოთ იყო ფოკუსური ჯგუფები, ჩარმოღებული ინტერვიუები, რაოდენობრივი და თვისებრივი კვლევის შედეგებია წარმოდგენილი ამ ანგარიში. და ვეკითხებოდით ადამიანებს, რა იციან ზოგადად ადამიანის უფლებების შესახებ, აქვთ თუ არა ხელმისაწვდომი ადამიანის უფლებების შესახებ ინფორმაცია, რომელი უფლება ირღვევა მათი აზრით ყველაზე მეტად და ასევე რომელია თქვათ ყველაზე უფრო მოწყვლადი ჯგუფი, ვისი უფლებაც შესაძლებელია რომ ყველაზე ხშირად დაირღვეს. რა თქმა უნდა, იქ იყო კითხვები, რომელი სახელმწიფო უწყებებია უფრო მეტად მნიშვნელოვანი, ვინ იცავს ყველაზე უკეთ, ვის მიმართ აქვთობა, როგორც აღმასრულებელი, ისე სასამართლო ხელისუფლებასთან მიმართ კითხვები იყო და ამის ზემოთ იყო კითხვები, თქვათ, სხვადასხვა დავის მოგორების ალტერნატიული მექანიზმების შესახებ. პირველი რაც არის, თუმცა ალბათ ზოგადი შედეგი იყო ის, რომ მოსახლეობა თვლის, რომ ადამიანის უფლებების დაცვის მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესებულია 5 და 10 წლის წინადან მდგომარეობასთან დაკავშირებით. თქვათ 10 წლის წინ თუ თვლიდა 32% რომ ადამიანის უფლებების დაცული იყო ქვეყანაში, ამ ეტაპზე 64% თვლის, რომ ადამიანის უფლებები დაცულია. ტენდენციურად ასევე კვლევა შევადარეთ 2012 წელს იყო კვლევა ჩატარებული ზუსტად ამ საკითხზე, ყველა კითხვა არ იყო ანალოგიური, მაგრამ შესაძლებლობის ფარგლებში. ნახავთ, რომ ბევრი მიმართულებით მდგომარეობა, თქვათ, რწმენა გაუმჯობესებულია ადამიანის უფლებების დაცვასთან დაკავშირებით, მაგრამ არის მიმართულებები, სადაც მოსახლეობა უფრო მეტად პესიმისტურია და არ არის კმაყოფილი იმ პროგრესით, რაც თქვათ სახელმწიფოს აქვს უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში 2012 წლიდან. რომელია ეს მიმართულებები? სასამართლოს გამოყოფდი ალბათ ყველაზე უფრო მეტად სასამართლოს მიმართ არის მოსახლეობა კრიტიკული, მიუხედავად იმისა, რომ 2012 წელს 18% ამბობდა, რომ მათი უფლება დაირღვა და დღეს ამბობს 9%, რომ მათი უფლება დაარღვია სასამართლომ. ამის მიუხედავად საშუალო მოლოდინმა განსაზღვრა სწორედ ეს მაჩვენებელი? ალბათ ჩვენ ამ შემთხვევაში შეგვიძლია მხოლოდ ჰიპოთეზა გქონდეს, რადგან ეს არ გავაანალიზეთ, რა თქმა უნდა, შედამოხმარებით, მაგრამ სწორი და ნამდვილი გამოწვევი მიზეზის თქმა ძალიან რთულია. მოსახლეობის განწყობა საშუალო შეფასებისას უფრო დაბალია, ვიდრე 2012 წელს იყო. თუმცა დარღვევის ფაქტები, იმის რწმენა, რომ სახელმწიფოს დავალებას ასრულებს სასამართლო, ბევრად უფრო ნაკლები, ანუ გარკვეულ კომპონენტებში. ის ამბავია ალბათ, იმიტომ რომ იმდენი საქმე დაგროვდა, რომ 3-4 წელი უწევთ ლოდინი, სანამ განეხილავენ ამის შესახებ სტატია გვექნება ფორკში, სადაც პუნქტობრივად აბსოლუტურად ყველა ამ პრობლემას გაანალიზებს, ანუ შეიძლება პროცედურულ დარღვევებზე არ იყოს საქმე, მაგრამ ესეთ გამოთქმა ხო არსებობს დაგვიანებული მართლმსაჯულება არ არის. ალბათ ეს განცდა აქვს ჩემი ვარაუდი. ესეც არის, კი, აღნიშნული. კი. ნახავთ, რომ ნამდვილად ეს არის, თუმცა ახლა რომ შრომის უფლებებთან რო დავბრუნდეთ, როდესაც თქვათ ეკითხებით მოსახლეობას, ყველაზე ხშირად რა უფლება გახსენდებათ, სიცოცხლის უფლება ალბათ პირველია, ვისაც ყველა ამბობს და შრომის უფლება ჩამონათვალში მეხუთეა ზოგადად უფლებრივ ნაწილთან დაკავშირებით. მაგრამ როდესაც კითხულობთ, თქვათ, ვისი უფლებები ირღვევა ყველაზე ხშირად, ან რომელი უფლება ირღვევა ყველაზე ხშირად, პირველი ჩდება შრომის უფლება და მოსახლეობის ყველაზე დიდ პროცენტს დაახლოებით 27% უნდა რომ მიიღოს ინფორმაცია შრომით უფლებასთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, თქვენ თქვით, რომ ინტერვიუები იყო 1 საათიანი და სწორედ ასეთი სიღრმისეული გამოკითხვა იყო. აქედან გამომდინარე, თავისუფლებას ვაძლევ, რომ დაგისვათ კითხვა, საკანონმდებლო ცვლილებებით არის განპირობებული, თქვათ, გარკვეულწილად ამ საკითხით დაინტერესება იმ ტრაგიკული შემთხვევების ბოლო დროს მედიაში ხშირი გაშვებით თუ ანუ რა ახდენს ამ თემის გამოკითხულებს შორის პოპულარიზებას. თუ პირადად საკუთარ თავზე აქვთ უფრო მეტად მიღებული ეს დარღვევების გამოცდილება.
რაოდენობრივი კვლევისას ამის დადგენა რატო ამბობს მოსახლეობა ამ თემაზე ყურადღებას რატო ამახვილებს შედარებით რთულია, თუმცა როდესაც ფოკუს ჯგუფებში და ჩარღვევებულ ინტერვიუებში მის შედეგების ანალიზს ვაკეთებდით, იქ აკეთებდნენ რამდენიმე კონკრეტულ მიმართულებაზე აქცენტს. ერთი იყო ასაკობრივი ცენზი, მეორე იყო შრომის უსაფრთხოება დასაქმების ადგილზე და ასევე სტაბილურობის და თქვათ შრომით ხელშეკრულებისას დისკრიმინაციასთან დაკავშირებული საკითხები. კი ბატონო. ანუ მოსახლეობა ამას უყურებს ძალიან წუხს ამ საკითხებზე და რომ ნახოთ შემდგომ მომდევნო კითხვა ყველაზე მეტად მოწყვლადი ჯგუფები ვინ არიან, ვისი უფლებები ირღვევა. დაახლოებით თითქმის 80% თვლის რომ ყოველთვის ირღვევა, ხშირად ირღვევა ან მეტნაკლებად ხშირად ირღვევა იმ ადამიანის უფლებები, რომლებიც დასაქმებული არიან განსაკუთრებულ საშიშ პროფესიებში. ანუ ამ შემთხვევაში მოსახლეობისთვისაც, ისე როგორც თვისობრივი, ისე რაოდენობრივი კვლევისას ეს პრობლემა გამოიკვეთა და ალბათ მით უმეტეს, როდესაც ვამბობთ, რომ მოსახლეობა არის მოითხოვს ინფორმაციას ამ საკითხთან დაკავშირებით. ასაკობრივი ჯგუფით საინტერესო ამასთან დაკავშირებით და თვითონ გადანაწილება ქალაქსა და სოფელს შორის. შრომის უფლებაზე თბილისში უფრო მეტად წუხან, ვიდრე თქვა თბილისის მიღმა რაიონებში. და ახალგაზრდები ვთქვათ აი 24 წლამდე უფრო ნაკლებად წუხან დასაქმების პრობლემაზე, ვიდრე 24-დან დაახლოებით 54 წლამდე და 60 წლის შემდგომ ეს პრობლემა უფრო მეტად იკვლევს. ანუ ყველაზე მეტად შრომისუნარიანი და შრომით ბაზარში ჩართული მოსახლეობისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული. შრომის უფლება მაინც გამიკვირდა. არ დავმალა. ვიცით, ძალიან ხუთეულში ყოფნა მისი გამიკვირდა. ანუ მესმის რომ აქ რეგიონებში გამოკითხულმა 13%-იანმა თემამ უფრო თქვათ მოახვედრა ის ხუთეულში, იმიტომ რომ თბილისში 7% ფიქსირდება კვლევის მიხედვით, ვისაც მიაჩნია კვლავ თემად საკუთრების უფლების დაცვა, თუმცა მაინც მოხდა და ახლა ეს რომ ეს არის ეს ანგარიში, რომელიც რუსო მოგვიტანა ჩვენ და გვიტოვებს და ამას უფრო დეტალებში გავეცნობით. იცით რითი არის კიდე ეს ანგარიშის გამორჩეული, რომ არის quoting-ი გაკეთებული ინტერვიუერების ცხადია მათი იდენტიფიცირების დაცვით, ანუ ეს სრულიად კონფიდენციალურია გამოკითხულები, მაგრამ კერძო ბიზნესი იქნება, კონკრეტული სფეროს წარმომადგენელი იქნება, ცხადია მათზე დაყრდნობით ხდება და მათი ამონარიდები არის მათი ინტერვიუებიდან გაკეთებული. კერძო საკუთრებაზე შეგიძლია ამით რამე. ძალიან ჩვენთვისაც მოულოდნელი იყო ნამდვილად კერძო საკუთრება როგორც პრობლემად წარმოჩინება, ვინაიდან გვეგონა რომ ეს მოსახლეობა ამ პრობლემით უფრო აღარ იყო იმდენად შეშფოთებული, თუმცა ალბათ ესეც რა თქმა უნდა მოსაზრება და რთული არა ეს ზუსტი პასუხის გაცემა ამ შემთხვევაში, ეს არის ქონების რეგისტრაციასთან დაკავშირებული სირთულეები, საკანონმდებლო ცვლილებები სახელმწიფო მიიღო, თუმცა პრაქტიკაში მის განხორციელება რა თქმა უნდა არ მოხდა. კი ბატონო, არ მოხდა. განსაკუთრებით მიწას ეხება ალბათ ეგ ამბავი. ალბათ და ნუ შეიძლება სხვა ქონებებსაც კაცმა არ იცის. და ალბათ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაზეც შეიძლება ყურადღება გავამახვილოთ, ეს არის პერსონალური მონაცემები. დიახ. ინფორმაციის მიღების წყარო, საიდან იღებს მოსახლეობა ინფორმაციას და მოსახლეობის აზრი სასამართლოში მიმდინარე მოვლენები უნდა გააშუქოს თუ არა მედიამ. ბოლო პერიოდის განმავლობაში ეს მნიშვნელოვანი მსჯელობა მიმდინარეობდა, რა უნდა მოხდეს თუ არა მედიით. მიმდინარე აქტუალურ საკითხებზე გაშუქება და მეორე არის თვითონ მიმდინარე პროცესების გაშუქება და მოსახლეობის 50%-ზე მეტი მიიჩნევს, რომ კი მედიამ უნდა გააშუქოს სასამართლოში როგორც მიმდინარე მოვლენები, ასევე კონკრეტულ პროცესებთან დაკავშირებით. ალბათ ასევე ძალიან ალბათ ეგეც ნდობის ამბავია რომ არ ენდობა იმიტომ ნდობის და ზოგადად ანუ ეს ინტერესი გარჩევა რაზეც მიდის ანუ ხმაურიანი თემა რაც არის ყოველთვის საინტერესო არ აქვს მნიშვნელობა ეს ვის და რას ეხება ეს ერთ-ერთი განსაზღვრებელი და განმაპირობებელი არის რაც ვფიქრობ ამავე დროს უნდა იყოს როცა არჩევანი კეთდება რუსო დანიშნულება და ბენეფიციარი აი რატო არის ჩართული ისეთი ავტორიტეტული დონორები და საერთაშორისო ორგანიზაციები რატო დაუკვეთეს მათ ისეთის ეს თემა საუბარია ევროკავშირზე და UNDP-ზე გალუტონებო და ბატონებო ამის იქით არც ვიცი ხა რა უნდა იყოს რომლებიც ინტერესდებიან არა მხოლოდ ადამიანის უფლებებით და მარცხაჯულებით საქართველოში, არამედ არასთავარია საზოგადოების განწყობებით და არასთავარია ეს public document-ი ხდება, ეს არ არის ეგრეთ წოდებული სამსახურებრივი მოხმარებისთვის.
ძალიან კარგია თქვენი საინტერესო კითხვაა ნამდვილად და ალბათ რამდენიმე გამოწვევი მიზეზი აქვს და რამდენიმე ბენეფიციარი შეიძლება ყავდეს ამ კვლევას. რა თქმა უნდა, ეს კვლევა ხელმისაწვდომია გაეროს განვითარების პროგრამის ოფიციალურ ვებგვერდზე, ასევე სოციალური მედიითაც არის ხელმისაწვდომი, ჩვენ Facebook-ის გვერდზეც დავდეთ უკვე ეს კვლევა და დაინტერესებულ კვლევარებს შეუძლიათ მიიღონ SPSS ფაილებიც, რომლითაც დამატებითი ინფორმაციის ამოღებაც იქნება შესაძლებელი. რა არის დამატებითი ინფორმაციები? კითხვა დაახლოებით კითხვარი თვითონ იყო 30 გვერდი. კითხვარის ყველა პასუხის თავმოყრა კვლევაში ანგარიში იყო შეუძლებელი და შესაძლებელია უფრო მეტი დაწვრილებული ინფორმაციის სოფლის მოსახლეობის, ქალების, კაცების, ანუ უფრო მეტად დაზუსტებული ინფორმაციის მიღება. რამდენიმე წლის წინ ადამიანის უფლებების უმაღლესი კომისრის ოფისმა მიიღო ძალიან საინტერესო რეზოლუცია, რომლითაც სახელმწიფოებს დაავალდებულა მიაწოდოს რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით. და განმარტებულია მიზნები, რატომ არის მნიშვნელოვანი ადამიანებმა იცოდნენ თავიანთი უფლების შესახებ. იმისთვის, რომ მათ მოახდინონ მათი უფლების რეალიზაცია, მოითხოვონ ვალდებულების მატარებლებისგან უფლებების დაცვა, წინაპირობა აუცილებლად არის უფლებების შესახებ ინფორმაცია ჰქონდეთ ამ ადამიანებს. აქედან გამომდინარე, ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული მიდგომის პრინციპების დანერგვა საზოგადოებაში და ადამიანის უფლებების კულტურის განვითარება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მოითხოვს, რომ მათ ჰქონდეთ საკმარისი ცოდნა, შესაბამისი ცოდნა. მეორე მხრივ, რა არის მართლმსაჯულება? ეს არის მოსახლეობა თვლის, შეიძლება ობიექტურად კანონში, ქაღალდზე ყველაფერი იყოს გარანტირებული, ყველა უფლება, თუმცა მაინც საბოლოო ჯამში მოსახლეობას უნდა ჰქონდეს იმის რწმენა, ჯეროდეს, რომ მისი უფლება დაცულია, მართლმსაჯულება ხელმისაწვდომია და ეფექტიანია. სწორედ აი ამის განცდის გაზომვა გვინდოდა და რა თქმა უნდა ეს არ არის წარსულზე შეხედვა მხოლოდ და მხოლოდ მომავალში ვფიქრობთ ერთის მხრივ ცნობადობის დაგეგმვის კამპანიები და მეორე მხრივ ახალი პროექტები, ახალი ღონისძიებები დაიგეგმება იმისთვის, როგორ უნდა აღმოიფხვრას ის არსებული ხარვეზები, რომელიც კვლევამ წარმოიქმნა. მადლობა რუსო. დიდი მადლობა. რუსო ტუშური, ევროკავშირისა და გაეროს ერთობლივი პროგრამის ადამიანის უფლებები ყველასთვის ხელმძღვანელი. იყო ჩვენთან ერთად. ჩვენ ამ კვლევას ატყობ კი არა, შემიძლია პირდაპირ დავაანონსო, რომ ის ბევრ მიმართულებას საკმაოდ ხშირად გამოვიყენებთ ჩვენს გადაცემაში. და მადლობა ესეთი კვლევის მომზადებისთვის განსაკუთრებით ასევე დონორებს და ESIT-ის. დონორებზე არის საუბარი UNDP-ზე და ევროკავშირზე და ESIT ყოველთვის ცნობილი კომპანია კვლევების საქართველოში. კარგი, გავიდეთ ჩვენ ახლა მოკლე რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით ჩვენი სხვა თემებით. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და განათლების თემას ამ ბლოკში უკვე სალომე მეცხვარეშვილი და მისი სტუმარი გააგრძელებენ. სალომე, დილა მშვიდობის მისამები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის, ანა, დღევანდელ ეთერში ნიუტონის რობოტიკის სკოლის დამფუძნებელს ილია უმუდუმოვს ვუმასპინძლებ იმისთვის, რომ რაიმე ახალი შევქმნათ ხოლ, კარგად უნდა ვიცოდეთ რა ხდება მსოფლიოში დღეს. სწორედ ამ იდეით ჩამოყალიბდა ნიუტონის რობოტიკის სკოლა რამდენიმე თვის წინ თანამედროვე ლაბორატორიებით აღჭურვილი ცენტრი მოზარდებს შესაძლებლობას აძლევს არა მხოლოდ ისწავლონ თანამედროვე ტექნოლოგიებთან ურთიერთობა, არამედ თავადვე შექმნან ის. შედეგად კი ბავშვს საშუალება ეძლევა ყოველდღურად განვითარებადი ინოვაციური სამყაროს ნაწილი გახდნენ. მოგესალმებით, ილია, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. აუცილებლად უნდა გკითხოთ, მაინც განვმარტოთ კარგად რა არის ნიუტონის რობოტიკის სკოლა და რაში ეხმარება ის მოზარდს. ნიუტონის რობოტიკის სკოლა პრინციპში ეს არის რაღაც ვთქვათ, შაბათის სკოლა შეიძლება დავარქვათ, შეიძლება საზაფხულო სკოლა, ბევრი სხვადასხვა მხარე აქვს. ეს არის ტრეინინგ ცენტრი, სადაც მოსწავლეები პირველიდან მე-6, მე-7 კლასამდე მოდიან და ეცნობიან იმ სიახლეებს, რაც ხდება დღეს უკვე ტექნოლოგიებში. ისინი თავად აქვს შესაძლებლობა აწყონ რობოტები. დიახ, ისინი თვითონ აწყობენ, თვითონ ცდილობენ შექმნან არა მხოლოდ ისეთი, როგორც უკვე არსებობს, არამედ თავისი ფანტაზიის ნაყოფი შექმნან, ან რაღაც ახალი გამოიკონონ. რაც პრინციპში არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ
მათი განვითარების. და რაც თავარია, პირველიდან მე-6 კლასამდე მოზარდებს, ეს არის საკმაოდ დაბალი ასაკი. აქვთ ამის შესაძლებლობა და არ უჭერთ ამის გაკეთება. რა თქმა უნდა, დიახ, შეუძლიათ, აი ნებისმიერი პირველკლასელს შეუძლია ამაზე იმუშაოს თავისუფლად, სპეციალურად მორგებულია მათთვის ეს პროგრამა და რადგანაც ნიუტონის რობოტიკის სკოლა ჩამოყალიბდა ბიზნესად, აუცილებლად უნდა გკითხოთ, საიდან გაგიჩნდათ ეს იდეა, რომ ჩამოგეყალიბებინათ მსგავსი ტიპის სკოლა? აი ცხოვრების რაღაც ეტაპზე გამიჩნდა ცოტა თავისუფალი დრო და აი ჩემი ჰობი გახდა, ასე ვთქვათ, რობოტების შექმნა. ну ისეთი გაგებთ არა როგორც ალბათ ხა ჩვენ წარმოიდგინეს, მაგრამ აი რაღაცა პატარ-პატარა უცნაურ მოწყობილობებს ვქმნიდი და მე დავინახე რომ საქართველოს ბაზარზე მოთხოვნა საკმაოდ დიდია ამ ყველაფრის, თუმცა მიწოდებას ცოტა უჭირდა და აი მეც ჩავერთვი ამ ბრძოლაში, გადავწყვიტე რომ დღეს როგორი სიტუაცია მას შემდეგ რაც თქვენი რობოტიკის სკოლაც გამოჩნდა, აკმაყოფილებთ თუ არა მოთხოვნას? მოთხოვნა ჯერ კიდევ საკმაოდ დიდია. თუმცა მე მგონი აი ინფორმატიულობა გვაკლია, ჯერ კიდევ ბევრმა არ იცის, რომ ესეთი რაღაცეები არსებობს. რა თქმა უნდა, ჩემს მერე კიდევ რამდენიმე სკოლა გაიხსნა და ну აი ნელ-ნელა ბალანს ვაღწევთ ესე. აი ესეც აუცილებლად უნდა მეკითხა, იმიტომ რომ მშობლები არიან შეჩეული, შეიძლება შეიყვანონ ბავშვი ფეხბურთზე, ცეკვაზე, ინგლისურზე, მაგრამ ალბათ ცოტას თუ გაახსენდება, რომ შეიძლება არსებობდეს მსგავსი ტიპის ინოვაციური სკოლა. ამ მიმართულებით თუ გაგიჭირდათ თქვენ ბაზარზე თავის დამკვიდრება? იცით, თავის დამკვიდრება არ გაგვიჭირდა, იმიტომ რომ მოთხოვნა მაინც იყო. თუმცა რაც თქვენ აღწერთ, ეგ პრობლემა არსებობს და ძალიან ბევრ მშობელს აზრათაც არ მოსვლია, რომ აი რაღაც ფეხბურთთან, ცურვასთან და ჭადრაკთან ერთად შეუძლია რობოტიკაზე ატაროს. და აი მაგას ნელ-ნელა თქვენი დახმარებით იმედია დავძლევთ. აი ცნობიერების ამაღლების მიმართულებით როგორ მუშაობთ, თქვა, გაქვთ თუ არა კონკრეტული სტრატეგია? აი რაღაც ეს სტრატეგია ცოტა ხმამაღალი სიტყვაა, მაგრამ აი პატარ-პატარა ნაბიჯებით მუშაობთ, ვცდილობთ რაც შეიძლება გავავრცელოთ ჩვენ შესახებ ინფორმაცია. რადგანაც თქვენი სკოლა რამდენიმე თვე რაც შეიქმნა, ეს არის გარკვეულწილად სტარტაპი, ამიტომ აუცილებლად უნდა გკითხოთ იმის შესახებაც, რა პრობლემები შეგექმნათ აი ამ პერიოდის განმავლობაში. მე მაგალითად ხშირად მსმენია დამწყები კომპანიებისგან, რომ მათ აქვთ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის პრობლემა. ამ შემთხვევაში თქვენთან რა ძირითადი პრობლემებია? აი ცოტა რთული კითხვა არის, იმიტომ რომ რაღაც ისეთ აი რამე ისეთ პრობლემას არ წავაწყდი ნამდვილად, რომ ვთქვა, რომ აი ესეთი პრობლემა მქონდა, იმიტომ რომ ფინანსებით საკმაოდ მცირე ბიუჯეტით დავიწყეთ. აი დაახლოებით შრომა უნდა ჩადობერო. თანხა დაახლოებით აი რაღაც 10-დან 15,000 ლარამდე იყო თავიდან ჩადებული ამ საქმეში და ანუ კოლოსალური თანხები არა, რა თქმა უნდა, არა. კი ბატონო, იცით რა მაინტერესებს კიდევ თქვენთვის რა არის დღეს განათლების მთავარი პრობლემა საქართველოში, როგორ ფიქრობთ? ეს თელი დღე განათლებაზე ვსაუბრობ საქმიანი დილაში და აქედან გამომდინარე საინტერესო იყო თქვენი აზრით ამ საკითხთან. არ ვიცი, პრობლემები ალბათ ბევრია, მაგრამ აი მიჭირს, ძალიან მიჭირს მაგის თქმა. ხო, აი რაღაცა ისე თქვა, რომ იმიტომ რომ პრობლემებს აი დავждეთ და ვიფიქროთ ალბათ, ბევრის მოფიქრება შეიძლება, თუმცა დაუძლეველი და ისეთი პრობლემა არც ერთი არ არის, რომელსაც ნელ-ნელა არ ვცდილობთ გადავლახოთ, ალბათ. ზოგადად აი ქვეყნის მასშტაბით საინტერესო ასევე როგორ შეიძლება რობოტიკის სკოლაში შემოხვედრა და ამით დასრულებისკენ წავიყვანოთ ჩვენი საუბარი. პრინციპში ჩვენს Facebook გვერდზე შეგიძლიათ რაღაც რეგისტრაცია გაიაროთ და დაგვიკავშირდეთ ტელეფონის მეშვეობით, ნიუტონის სკოლაშიც ასევე შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ და დარეგისტრება შეიძლება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ნიუტონის რობოტიკის სკოლის ხელმძღვანელი ილია უმუდუმოვი იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მას კიდევ ერთხელ. მადლობა სალომე მეცხვარიშვილს. არ ვიცი რობოტიკის სკოლის კურსის დამთავრებულები შეძლებენ თუ არა ისეთი მატარებლები ააგონ, როგორც ჩვენ დღის ვიდეოს ამ შემთხვევაში მთავარ ეპიცენტრშია ჩინეთში, შანდუნის პროვინციაში ყველაზე სწრაფი დაკიდებული მატარებელი, რომელიც ჩინურმა კომპანიამ CRRC Quanto Saifangma შექმნა, სატესტო რეჟიმით უკვე გაეშვა და ინფორმაციას ამის შესახებ China Plus-ი ავრცელებს. ინჟინერები აღნიშნავენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ზეციური მატარებელი, როგორც მას უწოდეს, სატესტო რეჟიმში, ეს უკვე
რეკორდებს ამყარებს და მათივე განმარტებით ეს პროექტი დაბალ ბიუჯეტიან სატრანსპორტო სისტემად ითვლება და როგორც ვარაუდობენ, განსაკუთრებით პოპულარული იქნება მთიან რეგიონებში. China Plus-ის ცნობით კი მატარებელი მიწიდან 5-10 მეტრის სიმაღლეზე მოძრაობს და 500-მდე მგზავრის გადაადგილებას უზრუნველყოფს. მატარებლის მაქსიმალური სიჩქარე კი საათში 70 კილომეტრია. ისიც აღსანიშნავია, რომ დაკიდებული მატარებელი ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში 1901 წელს გერმანიის ქალაქ ვუპერტალში შექმნეს და ექსპლუატაციაში მაშინ ჩაუშვეს. დღემდე ფუნქციონირებს სხვათა შორის ეს მატარებელი. ჩინეთი, იაპონიისა და გერმანიის შემდეგ მესამე ქვეყანა იქნება, სადაც მომხმარებელი ასეთი ტექნოლოგიით ისარგებლებს. საქართველოს მე რამდენი ქვეყანა შეიძლება გახდეს იმისთვის, რომ მსგავსი მატარებლების გამოგონება გამოშვება ან სულაც განახლება მოახერხოთ. ამასთან დაკავშირებით იმედი მაქვს, რომ რობოტიკის სკოლის დამფუძნებელთან ერთად მომავალში ძალიან მალე ვისაუბრებთ და თანაც ახალ გამოგონებებს გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს. ახლა რეკლამა უნდა შევთავაზო საქმიანი დილის მაყურებელს და სულ მალე დაგიბრუნდებით კიდევ საინტერესო თემით. ჩვენი ხელისუფლების სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად რეგიონში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს. ბიუჯეტის შემოსულობების შესრულებაში არანაირი შეფერხება არ არსებობს, 6 თვის გეგმის შესრულება კი 104%-ზე მეტი იქნება. ამ ორი ფრაზის ავტორი გიორგი კაკაურიძეა. ამბობს თუ არა ფინანსთა მინისტრის მოადგილე სიმართლეს, ფაქტმეტრმა გადაამოწმა, შედეგებს და მეთოდოლოგიას, სიმართლესთან თავსებადობას ამ ფრაზების ზაზა აბაშიძის და მისი სტუმრების საშუალებით გავიცნობთ. ესე იგი, საქმიანი დილის თანაწამყვანი ზაზა აბაშიძე, უკვე თქვენთვის კარგად ცნობილი, ლევან თეოდორაძე, ფაქტ-ჩეკის ანალიტიკოსი და ეკონომისტი ირაკლი ყიფიანი, პრინციპში თქვენს თანაწამყვანის როლში შეგიძლიათ გაგიყვანოთ ისეთ ხშირი სტუმარი ხართ, თუმცა ამ ბოლო დროს გაიშვიათეთ, მაგრამ რუჯზე გეწყობათ, რატო გაიშვიათეთ? რაც უნდა აღვნიშნოს ანამ ჩვენ სტუმრებთან საუბარზე გადავდა ზაზას დაუთმა პეტერს, რომ ფინანსთა სამინისტროს ჩვენ 2 კვირის განმავლობაში ველოდებოდით, რომ მათი მხრიდან იქნებოდა ჩართულობა ამ დისკუსიაში, თუმცა სამწუხაროდ ეს ვერ მოხერხდა მიზეზთა გამო და სწორედ ამიტომ თავაზობთ მათ მოსაზრებას, ვინც დღეს ჩვენთან არიან სტუდიაში და მოგესალმებით ზაზა გითმა პეტერს. მოგესალმებით მე, პრინციპში შეგვიძლია პირდაპირ პირველ ნაწილზე გადავიდეთ კაკაურიძის მიერ ნათქვამი, ანუ გულისხმობს საქართველოს ეკონომიკური ზრდას და მის შედარებას რეგიონის ქვეყნებთან. ლევან, შენ თავად იყავი ამ სტატიის ავტორი და მოიძიე ინფორმაცია, თუ შეგიძლია გითხრა ერთის მხრივ საქართველოს მართლა აქ შარშანელთან შედარებით მატება ამ ნაწილში, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ეს საკმარისი არ აღმოჩნდა იმისთვის, რომ კაკაურიძის სიტყვები სიმართლედ შეგეფასებინათ და მას მეტწილად ცარი დაუწერეთ. რა გახდა ამის მიზეზი, რომ შეადარო ზოგადად რეგიონში სხვადასხვა ქვეყნების მაჩვენებელს, ჩვენი ქვეყნის მაჩვენებელი და ასევე ეს რეგიონი რას ნიშნავს, ვინაიდან მას როგორც აღმოჩნდა, 3 დეფინიცია აქვს და არც ერთი არ გამართლა ფინანსთა მინისტრის მოადგილე გისმენ. დიახან, კიდევ ერთხელ საქსტატის ინფორმაციით 2017 წლის პირველ კვარტალში საქართველოს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელმა შეადგინა 5.1%. გიორგი კაკაურიძე აღსანიშნავია, რომ სწორედ ამ მაჩვენებელს ესაუბრობს თავის განცხადებაში და ამბობს, რომ რეგიონში ამ მაჩვენებლით საქართველოს ყველა სხვა ქვეყანას უსწრებს. აქ დაუწყებია დიახ, მნიშვნელოვანია რას გულისხმობთ რეგიონში. სავარაუდოდ გიორგი კაკაურიძე გულისხმობს ჩვენს სამეზობლოს, ვინაიდან ანუ ამ ჩამონათვალში ცოტა ქვეყანა შედის და შესაბამისად მათი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებზე უფრო მაღალი ზრდა შეიძლებოდა რომ დაფიქსირებოდა იქიდან გამომდინარე რომ ამ ქვეყნებს ბოლო დროინდელი ვითარებიდან გამომდინარე აქვთ საკმაოდ ნეგატიური ეკონომიკური და პოლიტიკური მდგომარეობა, რის გამოც ეს თქვათ არის გამოწვეული მათი ეკონომიკური ზრდის ბოლო დროინდელი მაჩვენებლები. ამ სამეზობლოში აღსანიშნავია რომ შედის სომხეთი, აზერბაიჯანი, აგრეთვე რუსეთი და თურქეთი. ამ 4 ქვეყნიდან სომხეთს აქვს ჩვენზე მაღალი ეკონომიკური ზრდა 2017 წლის პირველ კვარტალში, ეს არის 6.5%-იანი ეკონომიკური ზრდა და აქვე აღსანიშნავია რომ ესე ვთქვათ რეგიონის რა დეფინიციაც არ უნდა შემოვიღოთ, იქნება ეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის დეფინიცია, რომელიც არასწორად თუმცა მაინც ესეთ ანუ წევრ ქვეყნებში განგვიხილავს
ხილავს იქნება ეს მსოფლიო ბანკის დეფინიცია, რომელსაც 24 ქვეყანა შედის და ჩვენთვის ყველაზე მისაღები დეფინიცია ეს არის. სომხეთი აუცილებლად ესე ვთქვათ ჩვენთან ერთად იქნება და ანუ ამ დროინდელი მონაცემებით სომხეთს აქვს ჩვენზე მაღალი ეკონომიკური შესაბამისად რო შევაჯამოთ მოკლედ მსოფლიო ბანკის ჩამონათვალში მე-7 ადგილი გვიკავია, ჩვენ სამეზობლოში მეორეზე ვართ 2017 წლის პირველი 5 თვის მონაცემებით, ანუ სომხეთი გვისრებს და მაინც არ გამოვდივართ პირველ ადგილზე და ასევე ვერც DST-ის ჩამონათვალში ვერ ვართ ლიდერები. აქ მნიშვნელოვანი იყო ასევე თქვენ მოკლედ განიხილეთ ჩვენი მეზობელი ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მიზეზები, ანუ პოლიტიკური მიზეზები, რის გამოც როგორც თავად აღნიშნეთ, იყო პრობლემები და ამან გამოიწვია მათი დაბალი ეკონომიკური მაჩვენებელი და ეს არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ როგორც სტატიიდან გამოვიტანი აზრი, რომ ჩვენ მაინც და მაინც სწორი პოლიტიკა გქონდა. აი ამ ნაწილზეც მოკლედ რომ გამახვილოთ ყურადღება და მე დიახ, ანუ აი ესე ჩანს თითქოს პირდაპირ ამბობს გიორგი კაკაბურიძე, რომ ეს მაჩვენებელი არის ანუ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გვაქვს და ეს არის ჩვენი ხელისუფლების სწორი ეკონომიკური პოლიტიკის დამსახურება. ეს არ არის ეს ვთქვათ მართებული შეფასება, იქიდან გამომდინარე, რომ ბოლო წლებში, როგორც აღნიშნეთ, აქვს საკმაოდ დაუშვათ დაძაბული ვითარება არის მაგალითად თურქეთში პოლიტიკური კრიზისიდან გამომდინარე, გადატრიალების მცდელობიდან გამომდინარე, აგრეთვე ტერორისტული აქტებიდან გამომდინარე, თუმცა მიუხედავად ამისა, თურქეთი არის ჩვენ სამეზობლოში ერთ-ერთი ქვეყანა, რომელსაც მაგალითად 2016 წელს საქართველოს მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი დააფიქსირა 2.19%, მიუხედავად მის ქვეყანაში, ანუ ამ ქვეყანაში არსებული პოლიტიკური კრიზისისა, რაც შეეხება 2017 წლის პირველ კვარტალს, ნუ ჯერ წლიური მონაცემები ბუნებრივად ცნობილი არ არის, აქ დაფიქსირებული აქვს თურქეთს 5%, მაგალითად, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი შედეგი არის. რაც შეეხება რუსეთს და სომხეთს, ეს ორი ქვეყანა, უბრალოდ სომხეთი არის პირდაპირ დამოკიდებული ბუნებრივად რუსეთზე თავის პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, ნავთობის ფასის ვარდნამ და ესე ვთქვათ, უკრაინის კრიზისიდან გამომდინარე საერთაშორისო სანქციებმა გამოიწვია რუსეთის ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესება, რაც აისახა, ესე ვთქვათ, სომხეთის მდგომარეობაზეც და ანუ აზერბაიჯანის შემთხვევაში გქონდა გაზის ექსპორტიდან შემცირებული შემოსავალი და აგრეთვე ნავთობის დაცემული ფასი, რამაც ამ ქვეყნების მდგომარეობა გაუარესა. ჩვენი ხელისუფლების სწორი ეკონომიკური პოლიტიკა იყო ის ნაწილი, რაც ირაკლის შენგადაცემის დაწყებამდე გაამახვილა ყურადღება. ამ შემთხვევაში სწორედ ამ ნაწილზე მინდა მეც ვკითხო, იყო თუ არა ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკა სწორი მართლაც და რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო იმისთვის, რომ უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა მიგვეღო, თუ იყო რა თქმა უნდა ამის რესურსები და შესაძლებლობა. როგორ ხედავ შენ ზოგადად ამ პოლიტიკას და შენი შენიშვნები ან რეკომენდაციები რა იქნებოდა ამ მიმართულებით? ანუ ფაქტობრივად მთავარი გზავნილი იყო ზუსტად ეს, რომ ორი გზავნილი იყო, ერთი რომ ქონდა დაუშვათ ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა და მეორე ეს ეკონომიკური ზრდა განპირობებული იყო სწორი ეკონომიკური პოლიტიკით და რეალურად აქ შეგვიძლია ვისაუბროთ რა ფაქტორებმა გამოიწვია 5%-იანი ეკონომიკური ზრდა, რომელიც შეიძლება დღეს საკმაოდ კარგი მაჩვენებელია წინა წელთან შედარებით, მაგრამ ის მაჩვენებელი არ არის, რაც სჭირდება ჩვენ ქვეყანას იმისთვის, რომ განვითარებულ ქვეყანათა რიგში დავდგეთ აი ამ ტემპით, ხო? ჩვენ შეგვიძლია შევხვდეთ რამდენიმე სტატისტიკას, მაგალითად, რომ დავიწყოთ საგარეო ვაჭრობის მიმართულებით ექსპორტის ნაწილში 2017 წელს ექსპორტის მაჩვენებელი გაზრდილია, მაგრამ ის კვლავ ჩამორჩება 2014 წლის მაჩვენებელს. ეს მაჩვენებელი 2017 წელს იყო 1.2 მილიარდი, 2014-ში იყო 1.4 მილიარდი, ანუ რაღაცა მნიშვნელოვანი გარღვევა ექსპორტის მიმართულებით ჩვენ არ გვაქვს. მე ახლა რატომ ამახვილებ ამაზე ყურადღებას, რამდენად ქვეყანაში რეალური სექტორი ასე ვთქვათ ვითარდება, ხო? თვითონ კომპონენტებში რაც ჩავსრულიყავთ საგარეო ვაჭრობის კომპონენტებში, მთავარი რამაც გამოიწვია ექსპორტის და ეს მოდიოდა ფეროშინადნობები, ღვინო და მინერალური სასმელების კომპონენტი და ამ ძირითადი ამ ნაწილში ზრდა ექსპორტის უკავშირდებოდა რუსეთის ბაზარს. ეხლა რო შევხედოთ რეალურად ფეროშინადნობების შემთხვევაში 2017 წლის იანვარი-ივნისის მაჩვენებლით ეს მაჩვენებელი იყო 153 მილიონი, საიდანაც ამის ნახევარი 70 მილიონი მოდის რუსეთის ბაზარზე. ანალოგიური შემთხვევა არის მინერალურ წყლებზე და სხვა კომპონენტებზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ეკონომიკაზე დაუშვა და მსგავსი ტიპის ფაქტორებმა და რუსეთის ბაზართან გაზრდილმა, ასე თქვა და სავაჭრო ურთიერთობამ გამოიწვია ის, რომ რაღაც პოზიტიური შედეგები ჩვენ ქვეყანაში არის. ანალოგიური შეგვიძლია ვთქვათ ფულადი გზავნილების შემთხვევაში, რომ შეადარო თვეზე ბოლო 2 წლის მაჩვენებელს ამ მიმართულებისას უცხოური გზავნილები არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. მე მინდა უბრალოდ ვთქვა, რომ ეს ფაქტორები და კიდე შეიძლება სხვა ფაქტორები, რომელიც ჩამოთვალა, განპირობებული შეიძლება იყოს საგარეო ფაქტორებიდან და რეალური სექტორის განვითარება ქვეყნის ეკონომიკაში არ ხდება, რაც იწვევს მე შეიძლება უნდა იწვევდეს ეკონომიკის ზრდას. გამომდინარე აქედან იმის ილუზიის შექმნა, რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა არის იმის შედეგი, რომ გვაქვს 5%-იანი ეკონომიკური
ეკონომიკურის და ჩემი აზრით არის გადაჭარბებული შეფასება და გაცილებით უნდა ვეძებოთ არგუმენტები იმ რეგიონულ პოლიტიკაში, გაზრდილ ვაჭრობებში, რაც ფიქსირდება. ხა მეორე ძალიან სადისკვარი რამდენად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკური ვექტორები უნდა უკავშირდებოდეს მაქსიმალურად რუსეთის ბაზარს, რა თქმა უნდა, კარგია რომ იზრდება ვაჭრობა რუსეთის ბაზარზე, მაგრამ ეს არის პოლიტიკური ბაზარი და სტაბილურობისთვის აუცილებელი არის ის ხელშეკრულებები ჩვენ რაც გავაფორმეთ ჩინეთთან, ევროკავშირთან რისი რეალურად რო ვთქვათ, გამოყენება ჯერ ჩვენი ქვეყანა ვერ ახდენს იყოს მაქსიმალურად ათვისებული, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება სტაბილური ეკონომიკური ზრდა გქონდეს. ხო, ახლა წიმე არ მიყვარს თვეებით манипуляция, რომ შევადაროთ, მაგრამ აპრილის თვეზე უბრალოდ რო ვთქვათ 1%-იანი ეკონომიკური ზრდა გვაქვს, ეხლა გვაქვს 5%-იანი ეკონომიკური ზრდა, მოხდება რამე საგარეო შოკი, რამე ფასი დაემართება, ნავთობის პროდუქტის ფასი შემცირდება, გამცირდება, რუსეთს დაუწესებენ სანქციებს, ეს ყველაფერი აისახება ჩვენ ეკონომიკაზე, ამიტომ ჩვენ თუ გვინდა გქონდეს მართლა სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, მეტად უნდა ვიყოთ ორიენტირებული დასავლური ბაზრების ათვისებაზე და მესმის ეს სირთულე, მაგრამ ეგ არის ერთადერთი სწორი ვექტორი. გასული კვირის ბოლოს თუ ზუსტად მოხსან შესაძლოა ამ კვირის დასაწყისში ფინანსთა მინისტრმა აღნიშნა, რომ ნავარაუდებზე მეტი იქნება ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 4%-ზე მეტზე გააკეთა მან მთავარი ორიენტირი მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალური პროგნოზი არ იცვლება. ეს რას ნიშნავს, ანუ ვარაუდი იყო მცდარი თუ ანუ უკეთესი შედეგებია რეალურად ვიდრე ეს იყო მათ შორის ხელისუფლების ეკონომიკური ზრდის პროგნოზი. აი ამის საფუძვლიანობას მათ შორის ის ანალიზი, რომელიც ახლა თქვენ სხვა განცხადებასთან დაკავშირებით გააკეთეთ, რამდენად იძლევა? ხო, მე არ მაძლევს ამის დასურს ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკა, რასაც ხედავთ. მოკეთ, ამას შევხედოთ ორი მხრიდან. არის რეფორმები, რომელიც წელს გატარდა, საკმაოდ პოზიტიური რეფორმები და არის რეფორმები, რომელიც საკმაოდ ნეგატიური რეფორმები გატარდა. ეს არის მოცემულობა. პოზიტიური რეფორმა იყო ესტონური მოდელი, რომელთაც ბიზნეს ჩვენ უტოვებით დამატებით, ასე ვთქვათ, გადასახადს. ნეგატიური იყო რეფორმა, რომელთაც ბიუროკრატიის ხარჯების მნიშვნელობა შემცირებაზე ჩვენ თქვით არა და გავზარდეთ აქციის გადასახადები, რამაც გამოიწვია ფასების ზრდაც და დამატებითი თანხების ამოღება რეალურად ბიზნეს სექტორიდან. ახლა რო შევხედოთ სასურსათო კალათას, დაახლოებით სასურსათო კალათაზე გვაქვს 7%-იანი ინფლაცია, სატრანსპორტის მიმართულებით 18%-იანი, ჯანდაცვა გაძვირებულია 7%. ანუ ერთი მხრივ თუ აკეთებენ კარგს, მეორე მხრივ აკეთებენ საგადასახადო მიმართულებით საკმაოდ ნეგატიურ რეფორმას და ერთადერთი სწორი იქნებოდა ესტონური მოდელის დანერგვა, მომხდარიყო პარალელურ რეჟიმში ხარჯების მაქსიმალური შემცირება. კაკაურიძის განცხადებაში ტყუილში თქვენ იჭერთ იმას, რომ პოლიტიკა არ იყო სწორი? კაკაურიძის განცხადებაში ხა პირველი ციფრებზე შეფასება ფაქტ-ჩეკის ანალიზს არ გვხდით, თოში ირაკლის პოზიცია მაინტერესებს. ფაქტ-ჩეკი თავისთავად ციფრების აკეთებს აპელირებას და ფაქტიურ მაჩვენებებზე საუბრობს. მე ყველაზე უფრო მეტად ასე პრობლემა მგონია მის განცხადებაში, რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა არის თუმცა 5%-იანი ეკონომიკური ზრდის წინაპირობა, ნამდვილად არ არის. თუ და ამ წელსაც თუ შევხედავთ ქვეყნის მთავრობას მე ვერ ვახასიათებ ვერც მემარჯვენე, ვერც მემარცხენე მთავრობად, უფრო მეტად ვახასიათებ მთავრობა, რომელიც საუბრობს იმას, რაც ელექტორატისთვის იქნება ასე ვთქვათ ხმების მიღების მიზნით პოზიტიური, დავიწყოთ თუნდაც მიწის რეფორმა, ახლა უცხოელთა მიმართებაში მათი დამოკიდებულება, 94 მუხლის კონსტიტუციიდან ამოღება, როცა 12-იანი წლით ასე ვთქვათ გარდამავალი პერიოდში ჩასვეს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს არის ის ნეგატიური გზავნილები, რაც ეკონომიკისთვის აუცილებლად ნეგატიურად აისახება. ეს სწორი ეკონომიკა, რა თქმა უნდა. ეს კავშირში არ არის სწორი ეკონომიკური პოლიტიკა. თუნდაც რო შევხედოთ, ხო, ჩვენაირი ტიპის ქვეყანა, რომელსაც არანაირი რესურსები არ გააჩნია და ერთადერთი რასაც უნდა ვთავაზობდეთ ბიზნესს, ეს არის ბიზნესის სტაბილურობის გარანტია, რო ავიღოთ საერთაშორისო საკუთრების ინდექსი, ჩვენი ქვეყანა იმყოფება 60 property rights-ის მიმართულებით იმყოფება 78 ადგილზე, საუბრობ გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსზე, რო ავიღოთ ინსტიტუციური მოწყობებზე, ჩვენი ქვეყანა იმყოფება მე-40 ადგილზე, ინფრასტრუქტურით ჩვენი ქვეყანა იმყოფება 71 ადგილზე, მთავრობის ხარჯების ეფექტურობით იმყოფებით 79 ადგილზე და რა გიხარია ამას ვხვდები. ლევან, ინფრასტრუქტურა თქვენს გაქვს და შენს ახსენე სტატიაში და საინტერესო ნაწილი ამ შემთხვევაში ნეგატიურად მიიჩნიეთ თავრობის მხრიდან ინფრასტრუქტურის მიმართულებით გატარებული პოლიტიკა ეკონომიკური ზრდის კონტექსტში, თუ შეგიძლია უფრო დეტალურად რო გითხრა ეს ნაწილი და რატომ ვიღეთ ეს და
ესე იგი, როდის ამ წინასაარჩევნო პერიოდში და მის ბიუჯეტში საიცახა, შემდგომ ქართულ ოცნებას დაანონსებული აქვს, ეს ვთქვათ 2017 წელზე რო ვისაუბროთ, მაგალითად, წინა წელთან შედარებით 500 მილიონით მეტი ინფრასტრუქტურული ხარჯი. რაც შესაბამისად პირველ და მეორე კვარტალში უნდა, ვთქვათ, გამოჩენილიყო და შესაბამისად პირველი კვარტალის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე უნდა ქონოდა გავლენა იმ შემთხვევაში, თუ კი ეს ვთქვათ ეს პროგნოზი შესრულდებოდა. თუმცა აღსანიშნავია, რომ პირველი 3 თვისთვის ინფრასტრუქტურული ხარჯი წინა წლის, ანუ 2016 წლის პირველ კვარტალთან შედარებით 17 მილიონით არის შემცირებული. იგივე ტენდენცია შეინიშნება 5 თვის მაჩვენებელზეც და ანუ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ კიდევ უშუალოდ ის კომპონენტი შესრულდებოდა, თუ კი იქმა შესრულდებოდა, გვექნებოდა და თუ სხვა ფაქტორები ბუნებრივია იგივე დოზით დარჩებოდა, გვექნებოდა უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა და ამ ფაქტორს, ეს ვთქვათ, არ ქონია გავლენა ჩვენი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე. ზოგადად პრინციპში ჩვენც იგივე კითხვა შემიძლია. მომავალში ხედავ თუ არა იმის გაქვთ თუ არა განცდა რომ თავრობის პოლიტიკა ეკონომიკური კიდევ უფრო სწორი გახდება და მეტი იქნება, თუნდაც რაღაც ამაზე ჩამოაყალიბა. ხო, ანუ არ ვიცი. ფაქტჩეკი იშვიათად აკეთებს ზოგადად რაღაც ამბავ გახსნებს ხოლმე, ამ შემთხვევაში შეგვიძლია რთულია ძალიან, ანუ ირაკლის მოლოდინები გასაგებია მიმართულებით შეგვიძლია. ესეც ალსახად მოდი თავ შევიკავებ. რა წარმატება უსურვოთ. ხო, მაგრამ უსურვოთ წარმატება. პრინციპში ამ თემას ჩვენ ბევრჯერ გავაშუქეთ ეს თემა და ყოველთვის რაც თუნება არის, სულ არის ისე რომ ხელისუფლების წარმომადგენელი ამბობს რომ საქართველოს არის რეგიონში პირველი და ალბათ ჩემი დათვლებით მეოთხეჯერ არის ერთ წლის განმავლობაში რაც ამ თემაზე ვლაპარაკობ და არც ერთხელ არ ყოფილა არც ერთი რეგიონის მასშტაბით პირველი. რატო ხდება? ხო, აი ყოველთვის რაც თუნება ესეთი რომ მუდმივად თავი ჩაიგდონ ესეც. ანუ ყოველთვის არის აი ამ განმარტებაში ძალიან დიდი აცდენა, თუმცა ანუ ყოველი შემთხვევისთვის ხა აქაც ამ სტუდიაში რამდენჯერმე გვისაუბრია ამ თემაზე, ყოველი შემთხვევისთვის რა განმარტებაც არ უნდა ავიღოთ, აუცილებლად მოიძებნება ერთი ქვეყანა მაინც, რომელსაც ჩვენზე უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა აქვს, ასე რომ ეს ვთქვათ ესეთ რადიკალურ განცხადებებს ხშირ შემთხვევაში აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მათ განცხადებაში რო ერთი სიტყვა ჩაამატონ ერთ-ერთი ყველაზე დიდი. ხო და ერთ-ერთიც არ გამოდის, იმიტომ რომ მეშვიდე პოზიციაზე როცა ხარ ერთ-ერთი აღარ არის. უდა როგორც ფაქტი ვერ შეაფასებს ერთ-ერთი სიდიდეს და ხო და სულ 20 ქვეყანაა და რა ვიცი. 24 და მაშინ რა გამოიწონოთ ეს ანუ პირველ მესამეჩი 20 და 7? ხო, პირველი მესამე. ჩვენ რეგიონში და ხშირად ვართ ხოლმე მესამეზე, ნუ ეხლა მე ალბათ მაგ აქცენტს გავაკეთე. ადგილიც ერთი და გარდა მაგისა, ანუ ზრდის ტემპი კიდე მეორე. ყველაზე მნიშვნელოვანი ზრდის ტემპი არის, რომელიც ახლა კლებულობს. და მეორე რაღაც ტენდენციად გადაიქცა, რომ ასე თქვა ჩვენ სამეზობლო ქვეყანებს ჩვენი შესაძარის ასე თქვა ეკონომიკაში ვეჯიბრებით და არ არის რა ჩვენი სტანდარტი, რომ ან აზერბაიჯანის ან სომხეთის ეკონომიკური ზრდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ თქვა, რომ საქართველოში ეკონომიკური პოლიტიკა ან სწორად იმდეს, ან ქვაკ განსაკუთრებული ეკონომიკური ზრდა. შეგამომდინარე იქიდან, რომ მათი ეკონომიკური სტრუქტურა აბსოლუტურად სხვანაირია, თავიდან დავიწყოთ თუნდაც რუსეთის ბაზართან მჭიდრო ურთიერთობებით, აზერბაიჯანი აბსოლუტურად ბუნებრივი რესურსებზე დამოკიდებული ეკონომიკა და მეორე კიდე თუნდაც დემოკრატიული ხარისხიც რო აიღო, მე მიმაჩნია რომ ჩვენი ქვეყანა რეგიონში ამ მიმართულებით მოწინავეა, თუ ოღონდ მოწინავე ვერ ვიქნები თუ ისე გაგრძელდა რაღაცები როგორც ძველდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ეს სურათია და გამომდინარე აქედან თუ ჩვენ გვაქვს სამიზნე წერტილი, თარგეთ წერტილი ევროპა, ევროპული სტანდარტები, კარგი იქნება რომ ნებისმიერი თავრობიდან აქცენტებიც ამ მიმართულებით მეორე ირაკლი ამ თემაზე როცა გვისაუბრია და იგივე შენი კოლეგები ან ჩვენც ვამახვილებთ ყურადღებას რომ არც ანუ ევროპული ეკონომიკები შედარება არის. სწორი ვინაიდან ის ქვეყნები არის აბსოლუტურად სხვანაირი და სხვა განვითარების ეტაპზეა, ხოლო ჩვენ რაღაც ვართ ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი ქვეყანა და ეხლა ვიწევთ ასე თქვა. კი და მაგაზე გეტყვი. აი დაბრეული მაყურებელი იკითხავს რომ ვის შევედაროთ მაშინ, ვისთან უნდა გავაკეთოთ. ვის უნდა შევედაროთ. მაგათ არის ხორვატია და რაღაც ქვეყნები, რაც შეიძლება შეედარო, მაგრამ ანუ მაგ მომენტი არის ეს, როდესაც ქვეყნის ეკონომიკა არის იმაზე უფრო განვითარებული ვიდრე შენი ეკონომიკა, ეს იმას ნიშნავს, რომ მისი მდგრადობის წერტილი, steady state, რასაც ეძახიან ეკონომიკაში, გაცილებით უფრო ნელა ვითარდება. რაღაც ყველა ტექნოლოგია თუ ადანერგილი დაუშვათ უხეშავ თქვა რომ მელიღაცა იქ ქვეყანაში მას ჭირდება ინოვაცია რომ კიდევ უფრო მეტი საფი ეკონომიკური ზრდა. შოძა შენთან არაფერი არ არის დანერგილი, შენ გაცილებით უფრო დიდი ნაბიჯებით უბრალოდ დააკოპირო სიახლეები, სტაბილურობები, რეფორმები, გაცილებით უფრო წინ წაყვე. შესაბამისად ჩვენ ვერ შევედარებით ევროპის დაუშვათ განვითარებულ ქვეყნებს და მათთან მიმართებაში ჩვენ ყოველთვის მეტი ეკონომიკური ზრდა უნდა გქონდეს, იმიტომ რომ მათ ჭირდებათ ინოვაციები ეკონომიკაში და ჩვენ გვჭირდება რაღაცების გადმოღება ჩვენ ეკონომიკაში, ხო? უბრალოდ შესაძლებელი ქვეყნები უნდა აიღო რაღაცა კრიტერიუმები
რომ ეს უნდა ხდებოდეს ლევანი მისავდა სოფლიო ბანკის იმ ჯგუფში, რომელიც ჯგუფში ჩვენ ვართ, მაგრამ აქ ამ მსგავს წინადადებებში, რაც ისმის ხოლმე ხელისუფლებიდან, რომ ჩვენი ქვეყნის სწორი ეკონომიკური პოლიტიკა და თან რეგიონთან შედარება, ეს მაინც მიმაჩნია პოლიტიკური შეფასება სახელმწიფო მოხელეების მხრიდან რაღაც ქვეყნის ეკონომიკური პროცესის და მე აქ ვხედავ რეალურ პრობლემას, თუ სახელმწიფო მოხელეები მაინც გაუსწორებენ თვალს იმ რეალობას და ვაღიარებთ იმ ხარვეზებს, რა ხარვეზების ეკონომიკაში არის, გინდა სასამართლო რეფორმით, გინდა ბიზნეს სტაბილურობით, ასე შემდეგ გაცილებით უფრო კარგი იქნება ქვეყნის ეკონომიკის სასამართლოს მიმართულებითაც რო დავიწყოთ, თუნდაც საერთაშორისო სავაჭრო პალატის ბოლოდროინდელი განცხადებები მეტყველებს იმას, რომ ქვეყანაში ბიზნეს კლიმატი არც თუ ისე მომხიბლავი აღარ გამოჩნდება. ინდექსი ჩაშლოთ რომ ნახოთ, იქაც ეს პრობლემა არის, რომ სასამართლოს ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი. თავის ეკონომიკის თავისუფლების ინდექსში მთავარი გამოწვევა სწორედ სასამართლო რეფორმა თქო და იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ქვეყანას მართლა არანაირი არ გააჩნია საკუთრების უფლების დაცვას და სასამართლო სისტემის მოწესრიგებულებას გადამწყვეტი როლი ენიჭება. რა არ მაინტერესებს მე ის ნაწილი, ახლა ყველაზე ნაკლებად რამდენად ის кейსები თუნდაც რაც ჩამოთვლილი იყო საერთაშორისო სავაჭრო პალატის მიერ არის თუ არა სწორი, არის თუ არა მართალი, ამით ინვესტორი პრინციპში არ ინტერესდება, უბრალოდ ეს გზავნილები, რომლებიც საელჩოებამდე მიდის, ინვესტორებამდე მიდის, უკვე საკმარისია, რომ ქვეყნის რეპუტაცია იყოს აბსოლუტურად დაზარალებული. გამომდინარე აქედან ეს ძირეული რეფორმები უნდა განახორციელოს ხელისუფლებამ, თუ მართლა გვინდა ხონდეს სწრაფი ეკონომიკური ზრდა და არა რაღაც ლარიზაციის გეგმები და რაღაც ასე ვთქვათ დამატებითი რეგულაციები და შეზღუდვები ეკონომიკაში, რასაც სამწუხაროდ ბევრი ამ მიმართულებით საკმაოდ ბევრი გზავნილი ისმის ხოლმე. და საბოლოო ვერდიქტი მინდა რომ მაყურებელს კაფიოდ კონდეს ამ ორ განცხადებასთან დაკავშირებით. საბოლოო ვერდიქტი არის მეტწილად ვსტარი პირველი განცხადებისთვის, მეორე განცხადებისთვის, რომელიც ჯერ განგვიხილავს, ეგ არის სიმართლე და მე ძალიან მოკლედ ეგეც ვთქვათ. ანუ ამ შემთხვევაში მეტწილად ვსტარი არის, იმიტომ რომ პირველ ნაწილში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა ნამდვილად არ გვიფიქსირდება და სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, ну ამ შემთხვევაში გარკვეული მაჩვენებლები, ეს ტურისტთა რაოდენობის მატება, აგრეთვე საქონლის ექსპორტი, აქ არის რაღაც ფულად გზავნილების გაზრდილი მაჩვენებლები, ამ ნაწილში შეიძლება რომ გარკვეული სიმართლე დავაფიქსიროთ. მოკლედ რომ მეორე ნაწილზეც გადავიდეთ ამ შემთხვევაში. გიორგი აკაურიძის განცხადება იქ მართალი აღმოჩნდა, გულისხმობ შემოსულობებს ბიუჯეტის და 100%-იანი შესრულება აქვს. თავარი მაჩვენებლები რო გამოყო და თავარი ასე ვთქვათ, მიმართულებები და რატომ გამართლა ასევე ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ამ განცხადებაში რამდენიმე მიმართულებაზე არის საუბარი. პირველ კვარტალში ძირითადად აქცენტს გიორგი აკაურიძე აკეთებს საგადასახადო შემოსავლების მუხლის და ზოგადად შემოსულობების შესრულებაზე სახელმწიფოდან აირთ ბიუჯეტებში და ნუ აქ ყველა კომპონენტი ნამდვილად გააჭარბებით არის შესრულებული. ყველაზე მეტად აღსანიშნავი არის პრივატიზების მუხლი. ხო, ეს არის ძალიან კარგი და საინტერესო ტენდენცია. პირველ კვარტალში პრივატიზების მუხლი გეგმასთან შედარებით, ანუ ფაქტობრივი მაჩვენებელი არის ორჯერ მეტი, 37 მილიონამდე, 36.6 მილიონი და უკვე მეორე კვარტალში არის 39%-ით უფრო მეტით შესრულებული. ანუ 39%-იანი გადაჭარბება გვაქვს. რაც შეეხება ჯამურ შემოსულობებს, ამ შემთხვევაში 120%-ზე მეტი არ არის ეს გამოდის, ეს ვთქვათ 101.19, ანუ 102% დაახლოებით. თუმცა, ანუ ეს სახელმწიფო ბიუჯეტის მიხედვით დათვლილი მონაცემი არის, ნაერთი ბიუჯეტის ეს ვთქვათ შესრულების სტატისტიკური მაჩვენებლები ჯერჯერობით, ანუ საგადასახადო შემოსავლების გარდა სრულყოფილად არ გვაქვს და ამდენად ესე ცალსახად ამ კრიტერიუმში ვთქვათ არ გამოვიდავეთ მინისტრის მოადგილეს და ხარჯვის ნაწილია საინტერესო და უფრო ხო ეს ამ ნაწილი. ხო, ხარჯვის ნაწილში იყო ის რომ ვთქვათ თლიანად გეგმა ვერ სრულდებოდა, რაც განცხადებაში იყო აღნიშნული 90%-ზე მეტი იქნებაო. ამ შემთხვევაში ადმინისტრაციული ხარჯების ნაწილი არის საინტერესო, როცა ანუ რეალურად სახელმწიფო გვაქვს უფრო ნაკლები ხარჯი ვიდრე მთავრობას დაგეგმილი ჰქონდა. 92.7% არის ხარჯების მაჩვენებელი. და ჯამურად გადასახდელები არის 95.1%. დაახლოებით ის მაჩვენებელი, რასაც გიორგი აკაურიძე ამ განცხადებაში აღნიშნავს, ამიტომ არის ეს განცხადება. შესაბამისად ამ ნაწილში რაღაც პოზიტიური ტენდენციები იქნება, თუნდაც პრივატიზაციის თუნდაც ადმინისტრაციული ხარჯების ნაწილში ნამდვილად პოზიტიური ტენდენციები იქნება და ეს ძალიან სასიამოვნო და მისასალმებელია. ანუ მგონი გამოდის, რომ ერთში თუ ცდარი არის და მეორეში მართალი
მართალი და ნახევრად მართალია. დღეს ნახევრად მართალი შეგვიძლია ორივე სტატიის. ანუ ეგ ერთმანეთს ისე აბალანსებს, რომ შეეძლო არაფერი არ ეთქვა და იგივე დამოკიდებულება. ანუ ის მაგინა რომ თულვა გაისარჯა. რამე ერთიც უნდა დაამატოს და გაისარჯა. არა, ანუ ეს მეორე შემთხვევა ისეთ მაჩვენებლები არის, რომ ფინანსთა მინისტრის მოადგილეს, რა თქმა უნდა, პირდაპირ ანუ ეს არის 5 თვის მაჩვენებლებზე საუბარი აქ და ეს ცოტა უფრო ზოგად შეფასებებში მეტწილად მცდარი იყავდა რა, რასაც ეს თქო ყოველდღიურად ეხება და თვითონ უშუალოდ ითვლის ალბათ გარკვეულ სიტუაციებში, იმ შემთხვევაში იყო აბსოლუტურად მართალი. მაგათ ფინანსთა მინისტრის მოადგილე საკარგი სტუმარი იქნებოდა დღევანდელ ეთერში, ვინც შედეგებით შეეცდებოდა შეცვლილიყო, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ასეთ საინტერესო დისკუსია შემოგთავაზეთ გადაცემის მიწყვილს. სანამ მაყურებელს დავამშვიდობები, პრემიერ-მინისტრის მთავრობის ხმაზე გაკეთებული განცხადებებიდან ერთ-ერთთან დაკავშირებით მინდა ძალიან მოკლედ ინფორმაცია მივაწოდო. კვირიკაშვილი ამბობს, რომ ისრაელში ვიზიტის შეფასებისას მიღწეულია შეთანხმებით, რომ ოქტომბერში საქართველოში ისრაელ-საქართველოს ეკონომიკური თანამშრომლობის მთავრობათა შორისი კომისიის ხდომა გაიმართება. ეს არის სიახლე დღევანდელი მთავრობის ხდომისას, სხვა დანარჩენთან დაკავშირებით ჯერჯერობით რაიმე სიახლის შემოთავაზება არ შემიძლია, მაგრამ თუ მინისტრები ჟურნალისტებთან გამოჩნდებიან და კითხვებს უპასუხებენ, რომელიც მათი მისამართთან, მათი უწყებების მისამართი დაგროვდა, კიდევ ბევრ საინტერესო ამბავს შემოგთავაზებთ საქმის კურსის ეთერში 15 საათზე, ამას კი ბექაპაციკაცთან ერთად უნდა დაალოდოთ. ზუსტად 15 საათზე ვიქნებით პირდაპირ ეთერში და რა თქმა უნდა საღამოს შემაჯამებელი საქმის კურსის ეთერში. ჩვენ კი საქმიანი დილით ხვალ ზუსტად 8 საათზე დაგიბრუნდებით და პირველზე იქამდე ქალების ნარატივი არ გამოდავთ.